წარჩინებულ გამორჩეულ პროფესორს ფორმალურადაც კიდევ ერთხელ ჩვენთან სტუმრობისთვის და აი ამ საინტერესო შემოთავაზებისთვის, რომელიც დღეს ჩვენს წინაშე იქნება. შემდეგ მინდა ესე იგი განსაკუთრებულად მიესალმო უგას და საერთაშორისო საბუნებისმეტყველო ტურნირის გამარჯვებულებს. მესამე, ესე იგი, პირველ კურსელები ვინა ახალთა. ასევე ესე იგი განსაკუთრებული სალამი და კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. დიდი მადლობა. და დაუმატებ ერთს კიდევ, რომ ეს პირველად მოახერხეთ, ისე რომ აი ვიწრო აუდიტორიაში. ხო, ძალიან კარგი და ფორმალური, არაფორმალური და პროფესიონალური. ხო. პროფესიული ინტიმის საშუალებას არ გვაძლევდა ესე იგი აუდიტორია, რომელიც უნდა ყოფილიყო 100 კაცზე მეტი მინიმუმ. ძალიან კარგი. მოგლედთ ისა. ესეთი ეს არის ესე მგავიგე მესმის რომ ეს არის არაფორმალური ძალიან არაფორმალური შეხვედრა შეგვიძლია ვისაუბროთ სხვადასხვა თემებზე ფიზიკიდან რა თქმა უნდა მაგრამ მაინც დასაწყისისთვის შემიძლია მე ასე ვთქვათ რაღაცა მოგიყვეთ რაღაცაზე რაღაცა რა ისე წავახალისოთ ცოტა გარემო და მე გადავიდეთ იმაზე და კითხებზე და აუცილებელი არ არის მაინცდამაინც ლექციის სფეროდან თუ რამე სხვა გაინტერესებს შეგვიძლიათ იმაზეც ვილაპარაკოთ. ესე ფიქრობდი რომ ეს ნუ განსაკუთრებით ახალგაზრდები ეს პირველი კურსელებს ან აბიტურიენტებს დააინტერესებს შეიძლება თქვენ ყველამ გაიგეთ ეს ხიქსის აღმოჩენის შესახებ, ხო? რომ იქნა დამზერილი, ეგრეთ წოდებული ხიქსის ნაწილაკი და ნუ დიდი ამბავი იყო ამასთან დაკავშირებით, ძალიან დიდი მიიღო დიდი გამოხმაურება, ხო, ნუ ასე ვთქვათ, საზოგადოებაში, მაგრამ პრინციპში მაინც არ მიიღო სათანადო დარიყო ეს ვერ მოახერხეთ ჩვენ ფიზიკოსებმა, რომ ეს ამისი მნიშვნელობა მაინც ბოლომდე მიგვეწოდებინა ზოგადი საზოგადოებისთვის. და ნუ ამან რაღაც გარკვეული ის დატოვა, იმიტომ რომ გასაგებია ხა ყველას ესმის რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩენა, მაგრამ ნუ ხა თვითონ ის აი რატო არის მნიშვნელოვანი აღმოჩენა? რას ნუ აღმოაჩინეთ ნაწილაკი. ნუ ძალიან კარგი, მაგრამ რატო არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ აქამდე ძალიან ბევრი ნაწილაკი იყო აღმოჩენილი. და ვეცდები რომ აი მაგასე ვილაპარაკო ცოტა, რატო არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩენა და შესაბამისად ვილაპარაკოთ ცოტა სხვა კუთხით. ანუ აი ამ ხიქსის ნაწილაკის ფენომენზე. ანუ რას გვეუბნება აი ამ ხიქსის ნაწილაკის დამზერა. ახლა საუბარი იქნება სიმეტრიებზე ჯერ დასაწყისისთვის და ნუ ეს გადაჯაჭულია. ანუ ხიქსის არსებობა გადაჭაჭულია რაღაცნაირად ხიქსის ნაწილაკი არის ცენტრში ძალიან ბევრი კონცეფციის, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი. ანუ ეს არის კონცეფცია სიმეტრიების, ეს არის კონცეფცია სიმეტრიის დარღვევის, სპონტანური, ეგრეთ წოდებული სპონტანური დარღვევის სიმეტრიის. ასევე კონცეფცია ეგრეთ წოდებული ლოკალური სიმეტრიის, ანუ კალიბრულ სიმეტრიასაც უძახით ჩვენ მაგს, კალიბრულ სიმეტრიას ხანდახან. და თვითონ ხიქსის ფენომენის, რაც ცნობილია ხიქსის ფენომენად. აი ამ რაღაცა ყველაფრის ცენტრში დგას ეს ერთი ნაწილაკი და იმიტომ არის მნიშვნელოვანი. ახლა ავხსნით ცოტა ეს რას ნიშნავს ეს ყველაფერი სათითაოდ. ახლა სიმეტრიები ძალიან დიდ როლს თამაშობს ფიზიკაში და საერთოდ ბუნებაში, არა მარტო ფიზიკაში, ხო? ნუ ჩვენ ყოველდღიურობაში სიმეტრიები თამაშობს როლს. დიდ როლს თამაშობს. საერთოდ სიმეტრია არის რასთან დაკავშირებული? სიმეტრია ყოველთვის დაკავშირებულია იმასთან, რომ რაღაცის დაკვირვება არის ძნელი. აუ შეუძლებელი უბრალოდ, ძნელი კი არა, შეუძლებელი. ესე იგი იდეალური მათემატიკური სიმეტრია ეს ნიშნავს, რომ თქვენ შეგიძლიათ რაღაც ობიექტზე ჩაატაროთ რაღაც ოპერაცია და ეს ობიექტი ამ ოპერაციამდე და ოპერაციის მერე იდენტურია. ანუ ვერანაირად ვერ განასხვავებთ საწყის და საბოლოო შედეგს ოპერაციამდე და ოპერაციის მერე. ხო? ახლა შორს უნდა წავიდეთ მაგალითად დავუშვათ
რო ავიღოთ ეს ბოთლი, ხო? Ну ეხა ეს ბოთლი, ამ ბოთს გააჩნია დისკრეტული სიმეტრია. იმიტომ რომ ეს ნაჭდევები აქვს. მაგრამ თუ რაღაცა კუთხით მოვატრიალებ, რაღაც დისკრეტული კუთხით ამ ბოთს, ხო? ვიღაცა მაგალითად რო ეს ბოთლი დატოვოს ვიღაცამ გავიდეს ოთახიდან, მე მოვატრიალებ, მოვიდეს, ვერ მიხვდება, ხო? Ну ეხა აქ ნაწერები აქვს და მიხვდება, მაგრამ იდეალური ბოთლი რო ავიღოთ. Ну ასე მაგალითად სფერო, ხო? Рад არის სფერო სიმეტრიული, იმიტომ რომ სფერო შეიძლება თქვენ ნებისმიერი კუთხით მოატრიალოთ და საწყისი და საბოლოო სფერო ისე სფეროა იდენტურია. ანუ არ არსებობს საშუალება, რომ თქვენ არ არსებობს ესეთი ცნება, როგორიც არის სფეროს აბსოლუტური ორიენტაცია. ანუ სიმეტრია ყოველთვის დაკავშირებულია რაღაცის ვერდაკვირვებასთან, ხო? ვერდაკვირვებასთან არის დაკავშირებული. ხო, მაგალითად, ნუ პეპელა იგივე, მაგალითად, პეპელა ძალიან ლამაზია, სიმეტრიულია. რატო? იმიტომ რომ ავრეკლო სარკეში, ანუ სარკულად ავრეკლო ღერძის გარშემო, ნუ ის იდენტურია. ეხლა ამიტომ ეხლა სიმეტრიები რატო თამაშობს ძალიან ფუნდამენტურ როლს ფიზიკაში? იმიტომ რომ სიმეტრიები თქვენ საშუალებას გაძლევთ გაადვილოთ ერთ-ერთი მიზა მნიშვნელობა მაგისი არის, რომ სიმეტრიები თქვენ საშუალებას გაძლევთ გაადვილოთ აღწერის ენა ამა თუ იმ ფენომენის. თუ რაღაცა არის სიმეტრიული, იმისი კლასიფიცირება ადვილია. რატო არის ადვილი? იმიტომ რომ ზუსტად იმიტომ რომ ბევრი ოპერაცია, ვინაიდან იმ თქვენ ობიექტს ტოვებს იდენტურს, ხო? ისინი შეგიძლია თქვენ გამოთიშოთ. ანუ მაგალითად მე რო სფერო ახსენე, აი მაგალითად მე რო ახსენე რაღაც არასიმეტრიული ობიექტი მაგიდა, ხო? ამაში შეიძლება ბევრი მახასიათებელი, ხო? უნდა დავაფიქსირო ორიენტაცია მისი მდებარეობა და ასე შემდეგ. რაღაც კუთხეები უნდა შემოიყვანო. სფეროს ახსაწერად საკმარისი მაგალითად თუ თქვენ გაინტერესებს სფეროს მდებარეობა, ხო? საკმარისი რომ მე მოგცეს სფეროს ცენტრი სად არის, მორჩა. იქ აღამჯერდება არც ორიენტაციის მოცემა და არც არაფერი, იმიტომ რომ ანუ ესე იგი სიმეტრიას ასევე არის აღწერის ზედმეტობა, redundancy რასაც ქვია რა, ქართულად ზედმეტობა, ხო? თუ რაღაც სიჭარბე, ხო? ანუ აღწერის სიჭარბე, ანუ როდესაც რაღაცა სიმეტრიულია, რაღაცა პარამეტრები არის ჭარბი და შესაბამისად არ გჭირდებათ რა. ეს არის, ამიტომ, ну, სიმეტრია ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა მათემატიკურადაც მნიშვნელოვანია სიმეტრიის ენა. იმიტომ რომ სიმეტრიებს ჩვენ როგორც წესი მათემატიკაში ავხსენებთ ეგრეთ წოდებული ჯგუფთა თეორიის ენაზე. ანუ ჯგუფთა თეორია რა არის? ესე იგი, არის რაღაც ობიექტი, მაგალითად სფერო, ხო? ან ეს ბოთლი და არსებობს ოპერაციების ერთობლიობა, რომელიც ამას ტოვებს ინვარიანტულს. ხო? მაგალითად სფეროს ტოვებს ინვარიანტულს ნებისმიერი მობრუნება. და ყველა ის ოპერაცია, რომელიც სფეროს ტოვებს ინვარიანტულს, მათემატიკურად ქმნის ეს ეგრეთ წოდებულ ჯგუფის კონცეფციას. ანუ ეს არის გარდაქმნათა ჯგუფი. ანუ ესენი დაჯგუფებული არიან იმ ჯგუფში და იქიდან ყველა წევრი იმ ჯგუფის, ანუ ეს ჯგუფი თქვენ აბსტრაქტულად შეგიძლიათ წარმოიდგინოთ როგორც რაღაცა სივრცე. და ამ სივრცეში არიან წერტილები. და ეს თითოეული წერტილი ამ სივრცის რაღაცა ელემენტ შეესაბამება, რაღაცა ესე აღნიშნო შემიძლია GT ელემენტით. რომელიც შეესაბამება ოპერაციას. ხო? მაგალითად ეს ელემენტი G შეიძლება შეესაბამებოდეს რაღაცა ობიექტის მობრუნებას რაღაც გარკვეული კუთხეებით, ხო? მაგალითად ყველაზე მარტივია, მაგალითად ამ ბოთლის ღერძის გარშემო მობრუნება, ერთ პარამეტრიანი ჯგუფია, რომელიც მარტო კუთხე ერთ კუთხეზეა დამოკიდებული. ანუ ეს ოპერაცია G ეს არის მობრუნება გარკვეული კუთხით. და შეგიძლია ამის პარამეტრიზება გაუკეთოთ იმ კუთხით. ანუ ეს G არის თეტას ფუნქცია. ფუნქცია ყველამის, ხო? აქ ანუ ისა. ნუ ეს თეტა რახან კუთხეა, ხო? თავისთავად გარბი განმარტებულია 2π-ის პერიოდულობით. ხო, ესე იგი თეტა, ეს არის რაღაცა ობიექტი, რომელიც არის 0-დან 2π-მდე. 2π-მდე გარბის. ეს ყველა ოპერაცია, რომელიც ამ ბოთს ატრიალებს, ქმნის ჯგუფს, გარდაქმნების ჯგუფს, ხო? ანუ, ეხლა რა არის? ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ეს ავტომატურად გაძლევთ თქვენ რაღაცა სივრცის ცნებას. სადაც ხორობენ ეს ჯგუფის ელემენტები. ანუ არის აბსტრაქტული სივრცე, მათემატიკური, ესე იგი ჯგუფი თავისთავად, ოპერაციები, რაღაცნაირად შეგიძლიათ წარმოიდგინოთ როგორც სივრცე, სადაც რაღაც ელემენტები ხორობენ. ზუსტად ისევე როგორც თქვენ გაქვთ განმარტებული ჩვეულებრივი სივრცე, ხო? ჩვეულებრივი სივრცე რა არის? ჩვეულებრივი სივრცეში მე შემომაქ კოორდინატების რაღაცა კოორდინატები შემომაქ, ხო, თქვათ x და y, ხო? უკვე უნდა ეს y ეს x. და ну რაღაც სათავე მაქვს, ხო, ათვლის და ყველა წერტილს რაღაც ვექტორი შეესაბამება, მაგალითად რაღაც ა წერტილი მაქვს აქ და ამას ვექტორი შეესაბამება, ხო? ანუ წერტილთა ერთობლიობა ამ სივრცის არის ან ვექტორები.
ყველა წერტილს ვექტორი შეესაბამება. ვექტორებისთვის თქვენ შეგიძლიათ განმარტოთ მიმატება, გამოკლება და ასე შემდეგ, ხო? ანუ ესენ ქმნიან სივრცეს. ზუსტად ასევე ჯგუფის ელემენტებიც ქმნიან სივრცეს, თავისთავად, რაღაცა გარკვეულ სივრცეს ქმნიან, სადაც ელემენტები არიან ჯგუფის ოპერაციები და ასევე კიდე არსებობს მესამე სივრცე, სადაც ეს ჯგუფის ელემენტები მოქმედებენ. ხო გესმით არა? ანუ ესე იგი რა არის? მაგალითად არის სივრცე, რომელშიც მე შემიძლია ეს ბოთლი გავმარტო, ხო? ეს ბოთლი, სხვადასხვანაირად ორიენტირებული ბოთლი შეესაბამება ამ სივრცის რაღაცა სხვადასხვა ელემენტებს და ჯგუფს რა ჯგუფი რას აკეთებს? სიმეტრიის ოპერაციას გადაყავს ერთი ბოთლი მეორეში, ხო? ანუ ფაქტურად ASJ იმ სივრცეში მოქმედებს და რაღაცა ბოთლი ერთი მდგომარეობა, საწყისი მდგომარეობა და მოდი დავარქვათ ამას ფსი მდგომარეობა გადაყავს რაღაცა, როდესაც G მოქმედებს ფსიზე და ეს არის რაღაცა ფსი პრიმი. ხო? ანუ ფაქტურად ჯგუფი მოქმედებს სივრცის სხვა სივრცის ელემენტებზე და იმათ ერთმანეთში ურევს, ხო? ატრიალებს. ეხლა არის სივრცეები, რომელსაც აქვს შემდეგი თვისება, რომ მე მაგრამ რაღაცა ჯგუფი, მაგალითად ბრუნვების ჯგუფი, ხო? მე შემიძლია რაღაცა სივრცე ავიღო, მაგალითად ჩვეულებრივი სივრცე. და ამ სივრცეში გავაკეთო ყველანაირი მობრუნება. ყველა შესაძლო მობრუნება, ხო? ეხა შეიძლება იყოს ესეთ სიტუაცია, როდესაც ეს სივრცე, რომელშიც მე ვაკეთებ ყველანაირ შესაძლო მობრუნებას, ხო? დაიშალოს ქვესივრცეებად ისეთად, რომ ამ ქვესივრცეებში ეს ელემენტები ამ ჯგუფის მოქმედებით ერთმანეთს არ ერევა. გასაგებია, ხო, რაც ვიზახი? ანუ ესე იგი გაქვთ სივრცე, თქვათ, ხო? ერთთლიანი სივრცე მაქვს, ესე რომ დავხატო. ამაში ცხოვრობენ რაღაც ობიექტები. რაღაც მდგომარეობები დავხსერე მაგას. მაგალითად, აქ არის ფსი და აქ არის ფსი პრიმი, ხო? და ჯგუფის მოქმედებით ფსი ყოველთვის გადადის ფსიში და ფსი პრიმი ყოველთვის გადადის ფსი პრიმში. ანუ ფსი პრიმი და ფსი ერთმანეთს არ ერევა, ხო? არსებობს ესეთი ოპერაცია, ხო? ამ შემთხვევაში ვიძახეთ ჩვენ რომ სივრცე იხლიჩება ორ ჯგუფის ორ წარმოდგენად. ეხლა ეს პროცესი ამ გახლეში თქვენ შეგიძლიათ გააგრძელოთ მანამდე, სანამ არ მიიღებთ სივრცეს, რომელსაც უკვე აღარ გახლიჩავთ, იმიტომ რომ იმ სივრცეში ყველა ელემენტი ჯგუფის მოქმედებით ერთმანეთს ერევა რაღაცნაირად. ანუ იმას ვეღარ გამოყოფთ ქვეს სივრცეს, რომელიც ჯგუფის მიმართ ინვარიანტულია. აი ესეთ რამეს როდესაც მიაგნებთ, იძახით რომ თქვენ მიაგენით სივრცეს, რომელიც არის ჯგუფის ეგრეთ წოდებული დაუყვანადი წარმოდგენა. ანუ მისი დაყვანა უფრო ელემენტარულ წარმოდგენაზე შეუძლებელია. გასაგებია, ხო, რაც ვიზახი? ეხლა მაგალითისთვის მაგალითს მოვიყვან. მაგალითად ძალიან მარტივი მაგალითი ავიღოთ. ვექტორი ავიღოთ ჩვეულებრივ სივრცეში, ხო? აი მაგალითად მაქსის ვექტორი, ხო? სადღაც. ეხლა მე თუ ვაკეთებ ყველანაირი ტიპის მობრუნებებს, რაღაცა მობრუნებები აუცილებლად იქნება, რომლებიც ამ ვექტორს გამოედება. ხო? რაღაცა მობრუნება გამოედება. მაგრამ არსებობს ბრუნვები, რომელიც ამ ვექტორს ინვარიანტსტოვებს. ეს რა ბრუნვებია? თუ ამ ვექტორის გარშემო მოვატრიალებ სივრცეს, ხო? ეს სივრცეს ეს თუ დავატრიალებ, ეს ვექტორი დარჩება როგორც იყო, ხო? ესე იგი, ბრუნვების, როდესაც მე ვაკეთებ ერთ პარამეტრიან ბრუნვების ჯგუფს, რაღაცა ღერძის გარშემო, ყველა შესაძლო ვექტორების სივრცეში იხლიჩება ორად. ისინი, ვინც ბრუნავენ ამ გარდაქმნის მიმართ და ვინც არ გარდაიქმნებიან, ინვარიანტები არიან. აი ეს მაგალითად მარტივი მაგალითად ძალიან, როდესაც სივრცე გაიყო ორ დაუყვანად ჯგუფის დაუყვანად სივრცეთ, ხო? კითხვები არის რამე ამაზე? სხვაში კითხვები ნებისმიერ მომენტში შეგიძლიათ გამაწყვეტინოთ. რამე ისეთი კითხვა თუ არის? საერთოდ ეს ჯგუფთა თეორია არის ძალიან ლამაზი მათემატიკა. უაგრესად ლამაზი. Ну, თავისთავად მთელი მათემატიკის დარგია. ფიზიკაში ძალიან მნიშვნელოვნად გამოიყენება. რატო გამოიყენება? იმიტომ, ჯგუფთა თეორია გამოიყენება ყველგან, სადაც გაქვთ თქვენ სიმეტრიები, ხო? ეხლა რატო? იმიტომ რომ არსებობს გარკვეული სიმეტრიები, რომლებიც ჩვენ ვთვლით, რომ არის ფუნდამენტური. ანუ არსებობს გარკვეული სიმეტრიები, რომლებსაც რაღაც მახასიათებელი გადავალთ ახლა მაგაზე, რას ნიშნავს? რომელიც დევს სამყაროს კანონების ფუნდამენტში. ანუ ეს სიმეტრიები შესაბამისად არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყველას მოულენა თუ ნაწილაკი, თუ მდგომარეობა, ობიექტი, თქვენ შეგიძლიათ ამ სიმეტრიების მიმართ აღწეროთ. ანუ ერთ-ერთი მახასიათებელი რა, როდესაც თქვენ რაღაცა ობიექტზე ლაპარაკობთ, ძალიან მოხერხებული მახასიათებელი თქვათ, როგორ გარდაიქმნება ეს ობიექტი სიმეტრიების, რაღაცა ამა თუ იმ სიმეტრიის მიმართ, ხო?
თუ ისით როგორ გარდაიქმნება, უკვე ძალიან დიდი ინფორმაცია გაგაჩნიათ ამ ობიექტზე, ხო? მაგალითად, ვიღაცამ თუ გითხრათ თქვენო, გაქვთ ობიექტი, რომელიც რაღაცა წერტილის გარშემო ყველანაირი ბრუნვის მიმართ ინვარიანტია, უკვე ისით რო სფეროზეა საუბარი, ხო? რაღაცა სფერო გაქვთ ესე იგი, ხო? თუ გაქვთ ობიექტი, რომელიც რაღაცა ღერძის გარშემო ბრუნვის მიმართ არის ინვარიანტული, შეიძლება თქვათ, რომ თქვენ შეიძლება წერტილი იყოს და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე არიან ელემენტარული ნაწილაკები. ელემენტარული ნაწილაკები ხასიათდებიან ზუსტად იმ სიმეტრიის მიხედვით, რომლებიც არიან ბუნების მნიშვნელოვანი სიმეტრიები. ახლა ერთ-ერთი ჯგუფი ესეთ სიმეტრიის, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურობაში ვაწყდებით, ასე ვთქვათ, ეს არის პუანკარეს სიმეტრიების ჯგუფი. პუანკარეს სიმეტრიების ჯგუფი რა შეიცავს? შეიცავს შემდეგ ოპერაციებს. ეს არის ბრუნვები, არის ლორენცის გარდაქმნები, ლორენცის ბუსტები, ამა თუ იმ მიმართულებით. ესე იგი რა, ბრუნვები რამდენი გვაქვს? რამდენი ბრუნვა გვაქვს დამოუკიდებელი, ვინ იცის? სამი, ხო? სამი დამოუკიდებელი ბრუნვა არსებობს, იმიტომ რომ მე რო თქვენ რო გითხრათ, როგორ უნდა მოატრიალოთ მაგალითად ვექტორი, მეორე ვექტორში გადავა, სამი პარამეტრი მჭირდება. Ну, максимум, შეიძლება არ დამჭirdes სამი, შეიძლება ერთი, მაგრამ სამი საკმარისია, რომ აღწერო ნებისმიერი ბრუნვა, ხო? ესე იგი, ბრუნვების ჯგუფი არის სამ პარამეტრიანი ჯგუფი. სამი კუთხე მჭirdება. ბუსტი, ლორენც ბუსტი, ანუ ლორენცის გარდაქმნა, ხო? ლორენცის გარდაქმნა რა არის? როდესაც თქვენ გადადიხართ ერთი ათვლის სისტემიდან მეორეში, რომლებიც მოძრავენ რაღაცა სიჩქარით, ხო? ერთმანეთს მიმართ. სიჩქარის რამდენი მიმართულება შეიძლება ქონდეს? სამი, ხო, დამოუკიდებელი. შესაბამისად, ლორენცის ჯგუფსაც აა გააჩნია სამი პარამეტრი. ესე იგი 6. ესე იგი ეს 6 პარამეტრიანი ჯგუფია, სადაც ამ პარამეტრებმა შეიძლება მიიღონ კონტინუალური მნიშვნელობა. იმიტომ რომ მობრუნება შეიძლება ნებისმიერი კუთხით, კუთხეები, მობრუნების კუთხეები არის კვანტება და ასევე ბუსტირებაც შეიძლება ნებისმიერი სიჩქარით, ხო? ნებისმიერი ბეტა ფაქტორი, რასაც ქვია, ხო? გამ თუ გამა ფაქტორი, რომელიც გინდათ აი. ისიც არის კვანტება, ანუ სიჩქარი შეიძლება იყოს 0-დან, ნებისმიერ ათვლის სისტემაში 0-დან ცემდე, ხო? სინათლის სიჩქარე. ესე იგი 6 პარამეტრიანი ჯგუფია. მაგრამ კიდე არის სხვა პუანკარეში, ეს არის პუანკარეში ჯგუფები, კიდე ეს ამ ეს არის ლორენცის ჯგუფი, მაგრამ პუანკარეში ჯგუფს არ კიდე სხვა პარამეტრები, რომლებიც არის წანაცვლება სივრცეში და დროში, ხო? ესე იგი შეგვიძლია თქვენ კოორდინატთა სისტემა სივრცეში თუ არის, ხო? წანაცვლოთ რაღაცა მუდმივი იმითი, მუდმივი მანძილით, ხო? მაგალითად რაღაც x mu, ეს აღნიშნა იცის ყველა, რას ნიშნავს? აა, ну кай. x-ი ხო ვიცი რას ნიშნავს, დავიწყოთ ეს. მაგალითად x კოორდინატი მე შემიძლია წავანაცვლო რაღაცა მუდმივით. ახალ კოორდინატზე გადავიდე, რომელიც იქნება წანაცვლებული იმის მიმართ. ეს რას ნიშნავს? ამაში არაფერია დიდი ფილოსოფია. მაგალითად, ჩემი ათვლის სათავე შეიძლება იყოს ეს ბოთლი, ხო? თქვა x ღერძზე ავირჩია მიმართულებით. მაგრამ ეხა შემიძლია მე ათვლის სათავე გადავიტანო ამ ბოთლში, რომელიც წანაცვლებული ამის მიმართ რაღაც მანძილზე რა. ეს არის წანაცვლება. ეხლა თუ სივრცე ტრანსლაციურად ინვარიანტულია, ანუ მთლიანი სივრცე ტრანსლაციურად ინვარიანტულია, მაშინ ეს სიმეტრია არის ბუნების სიმეტრია. ანუ ამის მიმართ არა, ობიექტი ვერ იქნება ინვარიანტული, იმიტომ რომ ობიექტი ეხლა ზუსტად წავანაცვლე. ჩვენ სფერო ინვარიანტულია რაღაც გარკვეული ნაწილის მიმართ, მაგრამ ტრანსლაციის მიმართ მაგალითად სფეროც არ არის ინვარიანტული. თქვენ ამ თვითონ სივრცის ინვარიანტულობა. მე ვიზახერო, თუ სივრცე არის ერთგვაროვანი, ხო? მაგრამ მაგალითად მაქვს რაღაცა სივრცე, ერთგვაროვანი სივრცე. ასეთ სივრცე მაგალითად მინკოვსკის, ან ევკლიდი. ევკლიდის სივრცე არის ერთგვაროვანი სივრცე, ხო? ხო? ბრტყელი ერთგვაროვანი სივრცეა. Ну, ყველაზე მარტივი ბრტყელი ერთგვაროვანი, ყველაზე მარტივი სივრცე ერთგვაროვანი ეს არის წრფე, ხო? წრფე რომ მოგცეთ მე თქვენ იგივე წრფე, იგივე რაც ევკლიდის ერთგანზომილებიანი სივრცე, ხო? წრფეს აქვს ერთი კოორდინატი და ნუ ერთგვაროვანია. ეხლა ამ წრფეზე თქვენ ნებისმიერი წერტილი რომ დადოთ, ფიზიკური ობიექტი, ხო? სულ ერთია სად დადებთ, ბუნების კანონები მისთვის იქნება ერთნაირი. ანუ მაგალითად თქვენ თუ რაღაც ათვლის სისტემაში ხართ, ვერანაირად ვერ განასხვავებთ, აბსოლუტური პოზიცია ამ წრფეზე არ არსებობს, ხო? გაუზომოდი აბსოლუტური პოზიცია, მაგრამ წრფის მაგერად რო კონდეთ მონაკვეთი, ხო? იქ აბსოლუტური პოზიცია არსებობს. ანუ იქ თქვენ შეგიძლიათ დააფიქსიროთ ხართ აქ თუ ხართ აქ, ხო? რატო? იმიტომ რომ შეიძლება რაღაც ხივი გაგზავნოთ, აირეკლება მოვა ან რაღაც ეგეთი, ხო? გასაგებია რა? კი, ანუ უბრალოდ კითხვა, ანუ სივრცეს ვანიჭებთ ამ თვისებებს თუ ობიექტს, ანუ სფეროს შემთხვევაში თვითონ სფეროა სიმეტრიული როალბუმის, მაგრამ ამ შემთხვევაში ვიძახი, ამ შემთხვევაში რას უნდა ვლაპარაკო? ფეხლა ეს არის, რომ მე ვიძახი, რომ თუ სივრცე არის ერთგვაროვანი, ხო? მაშინ ასეთ სივრცე არსებობს გარდაქმნების ერთობლიობა, რასაც ქვია წანაცვლებები, რომელიც ამ სივრცეს თვობს ინვარიანტულს.
სფერო შემთხვევაში გააჩნიათ თქვენ სფეროს უყურებთ როგორც ობიექტს თუ როგორც სივრცეს. იმიტომ რომ სფერო თვითონ სივრცეც არის, ხო? ანუ სფეროს ზედაპირი შეგიძლია დაიღოთ როგორც ერთ-ერთი სივრცე. ხო. თუ სფერო ჩადგმულია გარეშე სივრცეში და მას ტრანსლაციას გავუკეთებთ, არ არის ინვარიანტული. აა თუ თქვენ გადიხილავთ სფეროს მოbrunებებს, იმის მიმართ ინვარიანტულია. შესაბამისად, სფეროს ზედაპირი თუ შენ თქვენ აიღეთ როგორც სივრცე, იმ ოპერაციების მიმართ ის სივრცე იქნება ინვარიანტული. გასაგებია, ხო? აა სხვა შორის ეს შეგიძლია გათიშო. არ ინსტიტუტს ნაჭი. კიდე რამე კითხვა არის? ამასთან დია. სხივი რა ესეთი? ხო. ხო, სხივი რო განიხილოთ, მაშინ ფიზიკურად შეგიძლიათ დააგვერდეთ სადახართ. იმიტომ რომ არსებობს აბსოლუტური ათვლის სათავე. ხო? სხივის შემთხვევაში იმის დამკვირვებელს პრინციპი შეუძლია დაადგინოს რამდენად შორს არის. იმიტომ რომ ამ სივრცეს, ეს არის სივრცე საზღვრით. ანუ ამ სივრცეს გააჩნია საზღვარი სხივის შემთხვევაში, ხო? ეხლა თუ როგორ დააგვერდებით ზუსტად ის დამოკიდებული იმაზე, რა სასაზღვრო პირობებს მიაწერთ აი ამ საზღვარს. იმიტომ რომ სასაზღვრო პირობები სხვადასხვანაირია. შეიძლება სასაზღვრო პირობები იყოს სარკული, ანუ არეკლა ხდებოდეს, შეიძლება იყოს სხვანაირი, ასე შემდეგ. ნუ იქ დამოკიდებულია იმაზე, მაგრამ როგორც კი თქვენ შემოიყვანეთ სივრცეში სპეციალური წერტილი, ესე იგი შემოიყვანეთ ტრანსლაციური ინვარიანტულად დაარღვიეთ. და შესაბამისად დამკვირვებელს შეუძლია ყოველთვის დაადგინოს თავისი აბსოლუტური პოზიცია ამ სივრცეში, ხო? Ну, რა თქმა უნდა, რას უფრო შორს არის ამ სივრცის კიდისგან დამკვირვებელი, მით უფრო ძნელი ამისთვის ამის დადგენა. შესაბამისად, დია. ანუ იმისთვის რომ დავადგინოთ აბსოლუტური კოორდინაცია, მაგისთვის ყოველწილად შევკიდება კიდე საზომი პლუს გადაიქნება. Ара, საზომი გაქვთ, წარმოიდგინეთ რომ გვაქვს საზომი, ხო? Ну, მაგალითად რაღაც სახაზავი მაქვს, აგვირჩიე სახაზავი, ხო? ეს ეტალონი ამაზე შევთანხმდით. ამის მერე ეს საზომი შეგვიძლია გამოგონოს. Ну, საზომი თქვენ შეიძლება იყოს მაგალითად სინათლის წამი. თქვენ შეგიძლიათ გაზომოთ სინათლის წამებში. თქვათ თუ ეს სასაზღვრო პირობა აქ არის ამ რეკლავი, მაშინ ნუ რა სინათლის ხივს გაუშვებ, აი რეკლება მოვა. Ну, იმ დროს გაზომ. არა, იქით რო გაუშვოთ არც არაფერი, არც დაგიბრუნდებათ საერთოდ, ხო? არა, მე რას ვიზახი, მე ესე კი არ უნდა გავიგოთ, რომ ნებისმიერი ექსპერიმენტი შეგიძლიათ დაადგინოთ თქვენი აბსოლუტური მდებარეობა. არა, ну, რა თქმა უნდა, არსებობს ექსპერიმენტი, რომელსაც ვერ დაადგენთ. ახლა ეგ ყოველთვის არსებობს რაღაცა ისეთი გაზომვა, რომელიც არაინფორმატიულია. არსებობს გაზომები, რომლებიც არაინფორმატიულია, არსებობს გაზომები, რომლებიც ინფორმატიულია. ანუ ყოველთვის იქნება რაღაცა გაზომვა პრინციპში მაინც, რითიც თქვენ ამ აბსოლუტურ მდებარეობას დაადგენთ. გასაგებია, ხო? ამ საკითხზე კიდე რა კითხვები გვაქვს? ამოუწურეთ, ხო, ეს ისა. ეხლა რა ხდება? ეხლა შეგვიძლია ეს კითხვა დავსვათ, ჩვენი სივრცე რა არის, როგორია? ჩვენი სივრცე არის ტრანსლაციურად ინვარიანტული თუ არ არის? თუ რა ბრუნების ჯგუფს რა გარდაქმნების ჯგუფს აკმა ყოფილებს და ასე შემდეგ. რის მიმართ არის ინვარიანტული ასე შემდეგ. ეხლა ჩვენი სივრცე, ხო? როცა ვლაპარაკობთ. რა თქმა უნდა, ჩვენი სივრცე, ეხლა ეს ოთახი ჩემთვის არ არის ტრანსლაციურად ინვარიანტული. რა თქმა უნდა, ამ ოთახში მე ჩემი მდგომარეობა შემიძლია დავაფიქსირო და სივრცეს რო ან ტრანსლაციურად ინვარიანტული, ანუ სივრცეში ობიექტი, ან მე თუ მაქვს ორი ობიექტი სივრცეში. თუ სივრცე არის ტრანსლაცია, ეხლა ვაპარაკობ სივრცეზე. რატო არ არის სივრცე? არის სივრცე, ხო? იმ სივრცეზე შეგიძლია ჩაატაროთ რაღაც ოპერაცია. ტრანსლაციურად ინვარიანტული აღარ იქნება, იმიტომ რომ ორი ობიექტი თუ იქნება, ჩემთვის ეს განსხვავებული იქნება. შევმიხვდეთ. არა, რატო? აი, მოგცემთ მაგალითად. მოდი, მოგცემთ მე ესეთ სივრცეს რა. სივრცე მოგცემთ სივრცეს, სადაც რაღაც წერტილებია ჩალაგებული. რაღაც მანძილზე. უსასრულოდ, რაღაცა კანონით გარანტირებული წერტილები. ეხლა ეს სივრცე ტრანსლაციურად ინვარიანტული არის თუ არ არის? თვითონ ეს სივრცე. ანუ მე რო ჩავატარო სივრცის ო, ყველა წერტილში მაქვს ობიექტი, რაღაცა რა, ამ სივრცის მთლიანობაში, ამ სივრცეში მაქვს ყველა წერტილში რაღაც ობიექტი. ყველა წერტილში არა, აუცილებლად, მაგრამ რაღაც წერტილებში მაქვს განაწილებული ობიექტები, ხო? ესეთი სივრცე ამ ობიექტებიანად იქნება, იმიტომ მაგალითად სივრცე შეიძლება თქვენ გქონდეთ რაღაც სპეციალური წერტილები, რომლებიც სივრცის ნაწილია, მახასიათებელია. რაღაცა სინგულარული წერტილი შეიძლება გქონდეთ. ბატონო? არა, შეიძლება დისკრეტულადაც არ იყოს ინვარიანტული, იმიტომ რომ გააჩნია რა პერიოდულობით არის განაწილებული ეს ობიექტები. პრინციპში შეიძლება ისეთი იყოს განაწილება, რომ საერთოდ ინვარიანტობის ჯგუფი არ ქონდეს. გასაგებია, ხო? მანძილები მაგალითად სიტყვაზე აიღეთ და უშვათ რაღაც ირაციონალური რიცხვი, მაგალითად პი. და დეციმალებით გადადაზომეთ ეს მანძილი, ხო? რაღაც შეიძლება ისეთი იყოს, რომ იმას საერთოდ სიმეტრიის ჯგუფი არ ქონდეს, ან ქონდეს რაღაც ძალიან რთული სიმეტრიის ჯგუფი. აა, მაგას უგულისხმობ.
ანუ სივრცე თავისთავად შეიძლება იყოს ინვარიანტული რაღაცა ჯგუფის მიმართ და შეიძლება თვითონაც არ იყოს ინვარიანტული. თუ არ არის თვითონ სივრცე არ არის ინვარიანტული ამ ჯგუფის მიმართ, ანუ თქვენი ბექგრაუნდი არ არის ინვარიანტული, მაშინ საკითხი შემდეგ ეტაპზე გადადის, რამდენად არის ინვარიანტულია. ხო? ეხ დია. მე მგონი ვერ გავსწრებით ჩვენ ამ საკითხს. ინვარიანტული. ხო. სივრცის დანაცვლებაზეა ლაპარაკი. ხო, და აი ამ შემთხვევაში ახლა რაღაც წერტილები დავსვით ხო? ხო. და დავუშვათ ეს სივრცე აი სადღაც არის სხვა სივრცეში უფრო დიდ სივრცეში ჩადგმული და წავანა. ა თუ სულ უფრო დიდ სივრცეში არ ვანაცვლებ, ამას ვანაცვლებ, ეს არის ერთგანზომილებიანი სივრცე და ვანაცვლებ მარტო თავის გასვრივ. ხო და აი წავანაცვლეთ, რატო აღარ იქნება ინვარიანტული რა შეიძლება? ნუ რა თქმა უნდა, ნუ დო წავანაცვლო გასაგები ხა ეს წერტილი თუ აქედან აქ მოვიდა, ესე იგი შევცვალე, ხო? საწყისი და საბოლოო ერთმანეთს არ ემთხვევა. გასე. პარდონ? ერთ-ერთი მეორე სივრცეს გვინდა რომ დავაკვირდეთ იმ სივრცეს. მეორე სივრცე არ ჭირდება არაფერში. ანუ მეორე დაკვირდებით მოძრაობას. სივრცე ანუ მე შე რაღაც არა, როგორც ობიექტი განიხილეთ სივრცეს. სივრცეს მიუდეგით. ანუ როგორც ობიექტი, სივრცე როგორც ობიექტი, როგორ გადაიქნება, ხო? ხო? რაღაც სივრცე გაქვს როგორც საწყისი კოორდინატები და საბოლოო კოორდინატები. ესენი როგორ გარდაიქმნება ერთმანეთს მიმართ? საწყისი და საბოლოო ერთნაირია თუ არა? ბატონო? ანუ მაგისტვის გასაცავები შეიძლება. რის ამისთვის? ამ საკოორდინატების ჩასაწერად? ნებისმიერი აირჩიეთ, მე გაძლევთ უფლებას, აირჩიოთ როგორც გინდათ. ნებისმიერი. არასდროს არ იქნება ტრანსლაცია თუ. მაშინ უკან გადმოგინაცვლებიათ. მე ეს გარდაქმნის ოპერაცია, ცხადია რაღაც სხვა რამის სხვაგან ავარ ხე. ეგ იმას ნიშნავს, რომ როგორც ანაცვლე, ისე უკან გადმოგინაცვლებია და ნუ რა თქმა უნდა, არაფერი არ მოუვა. ეხლა სივრცე რო წავანაცვლე უკან მე სათავის არჩევა რაღაც სივრცეს ისული ეს უარ ამაზია. კარგი, ანუ იგივე არ იქნება, რომ სივრცე გამოვიდა ჩვენი ეგ სხვა თემაა და შეგვიძლია ეგეც გავაკეთოთ, მაგრამ ჯერ ეს თემა განვიხილოთ ბოლომდე, ხო? ჩვენ შეგვიძლია ვიმოძრაოთ. სხვა შორის სივრცეს დაანაცვლებ, თუ შენ შემოგაქვს ამ სივრცეში დამკვირვებლის ცნება, ნუ იგი იგივეა, რომ დამკვირვებელი წაგინაცვლებია. ანუ შეგვიძლია სივრცეს დაანაცვლო, შეგვიძლია დამკვირვებელი დაანაცვლო სივრცის მიმართ. ეს იგივე მომენტია, ხო? ეგ მეორე ვარიანტია, რომ შესაძლოა შეგვიძლია შენ შედავ, რომ ეს არ არის ინვარიანტული ოპერაცია. ანუ მაგალითად შეგვიძლია ესე დასვა კითხვა. ძალიან კაი ის არის. პირდაპირ ესე რომ სივრცე თუ მაგ და იმას შემოვიყვანე მე დამკვირვებელი, ჰიპოთეტური დამკვირვებელი. შეუძლია თუ რამ დამკვირვებელს დააფიქსიროს თავის დანაცვლება, მაგალითად დაიძინა, ღამე ვიღაც მიეპარა და გადაადგილა, გაიღუძა დილი და შეუძლია თუ რა დააფიქსიროს, რომ დანაცვლებულია. მორჩა. ამ სივრცეს შეუძლია. თუ პერიოდულობა აქვს ამას რაღაც გარკვეული, შეიძლება რაღაც ძალიან ჭკვიანური დანაცვლება არსებობს, რომელსაც ვერ დააფიქსირებს. ნუ მარტივი მაგალითად დაუშვათ ავიღოთ ეკვიდისტანტური წერტილები, ხო? მაშინ თუ რა თქმა უნდა თუ წარანცვლება მოხდა ზუსტად ამ ინტერვალით, ნუ გაიღვიძებს და ვერაფერს ვერ დაინახავს. ანუ დისკრეტული ჯგუფი შეიძლება იყოს წარანცვლების, ხო? გასაგები. ეხლა საკითხი დავსვათ, როგორია ჩვენი სივრცე. ჩვენი სივრცე, ეხლა როდესაც ვიძახი მე იგი ვთქვი, ამ ოთახში არ არის რა თქმა უნდა ტრანსლაციური ინვარიანტობა, იმიტომ რომ მე საგნებს ხედავ. ანუ ჩემთვის სივრცე ბექგრაუნდი, სადაც მე ვცხოვრობ, ამ ოთახის ჩათვლით არ არის ტრანსლაციური ინვარიანტობა. ჩვენი პოზიცია მზის სისტემაში არ არის ტრანსლაციური ინვარიანტული. ჩვენი პოზიცია გალაქტიკაში არ არის ტრანსლაციური ინვარიანტული, არც გალაქტიკის პოზიცია არ არის ტრანსლაციური ინვარიანტული. საერთოდ რა ხდება? ჩვენ სივრცე სავსეა პირველადი კოსმოსური გამოსხივებით. ხო? რელიქტური გამოსხივებით. რელიქტური გამოსხივების მიმართ, აი საერთოდ რომ გამოვთიშო ყველა გალაქტიკა, აი წარმოიდგინეთ, რომ ამოვიღე სივრციდან მთელი გალაქტიკები და დავტოვე მარტო რელიქტური გამოსხივება. მაინც აღარ არის ტრანსლაციური ინვარიანტული. იმიტომ რომ შემილია ჩემი მოძრაობა ამ რელიქტური გამოსხივების მიმართ დავაფიქსირო, ხო? მაგრამ ჩვენ სივრცეს კოსმოლოგიურად აქ ისეთ თვისება, რომ თითქმის პუანკარე ინვარიანტულია. დიდ მასშტაბებზე კარგი მიახლოებით არის პუანკარე ინვარიანტული. რას ნიშნავს ეს, რომ კარგი მიახლოება რას ნიშნავს? დია ეხლა მე ვლაპარაკობ რა თქმა უნდა ვლაპარაკობთ რომ იქ აი შეგვიძლია ნახაზე ობიექტი რომ გადაანაცვლებს და თუ არა ის რომ პროპოზიციას გადაანაცვლებს თუ არა. აჰა. რა სხვა ობიექტები რომ შევამჩნევ ეს ყველაზე მე ანუ ის ან ჩვენი სამპაროს ყოთა ისე სივცეც შევრო ნახაზე რომ წარმოვიდგინოთ. რომელი ზედა ნახავდი? ხო, ავიღოთ ის. ანუ
ფეზე თუ ცხოვრობთ? მარტო თქვენ. ხო, მაღაზია ზუსტად ლაპარაკი, ვერც ვერაფერს შეამჩნევთ. წფე, თუ თქვენი სივრცე არის წფე, ხო, მაღაზია იყო ლაპარაკი, როცა დამგვირებელზე და ის ვახსენეთ. თუ თქვენი სივრცე არის წფე და ცხოვრობთ თქვენ წფეზე, ხართ, ну, წერტილოვანი დამკვირვებელი, ან არ აღნიშნობა წერტილოვანი ხართ თუ არა, ნებისმიერ ლოკალიზირებული დამკვირვებელი, ლოკალიზებული დამკვირვებელი, წფეზე მცხოვრები, თავის აბსოლუტურ მდებარეობას ვერ გაზომავს. Ну, გასაგებია რომ ვერ გაზომავთ, ვერანაირად. გასაგებია? თუ თქვენს თუ არსებობს სხვა ობიექტები, მაშინ თქვენ თქვენ მსმოდს გადაადგილებას იმათ მიმართ გაზომავთ. ეხლა აქ ლაპარაკი სივრცე თქვენ შეგიძლია სხვადასხვანაირად განმარტოთ. თქვენ შეგიძლია განმარტოთ სივრცე როგორც იმათიანად, ვინც არიან, თქვა ეს იყოს თქვენთვის გამარტებული სივრცე. რატომ? იმიტომ რომ ობიექტები რეალურზე ლაპარაკობთ, ხო თქვენ, ხო? რეალურ სიტუაციაში მაგალითად ობიექტები თავისთავად ცვლიან სივრცეს, იმიტომ რომ გრავიტაცია არსებობს. მაგ ეკითკენ მივიდიარ, მაგრამ მე მგონი დღეს ვერ მივალი ამდე. ხო და მაგკენ მივიდიარ. ხო. პასუხობ კითხვას, ჯერ ჩაუბგინოთ კითხვას, მე გადავიდე ჩემთან კითხვას. ესე იგი საერთოდ ობიექტები თავისთავად სივრცეს ცვლიან. ხო? ანუ ზუსტად ეგ არის მთელი ფანტასტიკური ამბავი გრავიტაციის შესახებ, რომ გრავიტაცია გეუბნება, რომ ესეთი არ არის, რომ შენ იზოლირებული რაღაცა გარეშე სივრცე გაქვს და იქ ჩვენ ცხოვრობთ როგორც თევზები აკვარიუმში და ის აკვარიუმი არის მუდმივი. არა, ჩვენი არსებობა და ობიექტების არსებობა თვითონ განსაზღვრავს რა არის სივრცე. ამიტომ ამის განსალკევება, რომ მე მოდი სივრცეს გავმარტავ და მე შეგინდა რაღაცების ჩავყრი, ეს არის იდეალიზაცია. ხო, რეალურად თქვენი სივრცე ყოველთვის არის რაღაცა ერთობლიობა, რაც განსაზღვრული იმ ობიექტებით. ამიტომ არის ზუსტად, რომ სივრცეს თქვენ შეგიძლიათ სხვადასხვანაირად განმარტოთ. რა თქმა უნდა, ეს მე ხდება ენის საკითხი ხანდახან. ხანდახანში თქვენ გაწყობთ, რომ თქვათ, რომ მოდი მე განმარტავ სივრცეს ესე და ვიტყვი, რომ სივრცეში გარეშე ობიექტები არიან, ხო? ან ვიტყვი, რომ ეს ამიანად განმარტებულია ჩემთვის სივრცე. ეხლა ეს განმარტება დამოკიდებულია იმაზე, თქვენ რა ამოცანას უყურებთ ფიზიკაში. ხო? მე თუ უყურებ ამოცანას, მაგალითად, მაინტერესებს ჩემი მოძრაობა მთელი დანარჩენი სამყაროს მიმართ, ხო? მაშინ ჩემთვის ეს მთელი დანარჩენი სამყარო არის სივრცე. რაც გააკეთეს იმ ობიექტებმა, ეს არის სივრცე, იმიტომ რომ მე ჩემს იმათ მიმართ მოძრაობას ვაგვირდები. თუ თქვენ გაინტერესებთ ყველა ობიექტის ერთობლივი მოძრაობა, რაღაც კოლექტიური მოძრაობა სამყაროში, ხო? მაშინ სხვა საქმეა. მაშინ თქვენ უნდა გამოაკლოთ ისინი და განმარტოთ სივრცე როგორც იმათ გარეშე. ეს გასაგებია, ხო? ეხლა ეს არის ამაში ბევრი საკითხი მოხერხებულობის და ასე შემდეგ, სასაზღვრო პირობების და ასე შემდეგ, სადაც ნელ-ნელა მივალთ. ეხლა რა კითხვა იყო? კონკრეტულად ბოლოს თქვა, წერტილები არიან პერიოდულად დალაგებული. მე და ეს ხალხი საერთოდ დამეხატარა. ორნაირი ადამიანი ერთ მარჯვენა და მარცხენა სამსხოვროს რო დაწვა. და მეორე წერტილია ვერან სწორად. ანუ თავიდან გავიაროთ, ესე იგი რა ხდება? ეს არ ეს დავხარ. პერიოდულად რაც, ну, თქვა თანაბრად დალაგებული წერტილები, ძალიან კარგი. ერთი სადღაცა. ხო. და მარჯვენა და აქეთ მიმართულებს სადაც ესე როგორ? მიმართულებას ხდება ისეთი ტიპის. ანუ სადავაზე და მარჯვენა ხელი აქვს და ორივე აქვს და ამსხოვებს თვითონ თავის ხელს. ანუ სად წერტილში ყავს დამკვირვებელი? თვითონ წერტილი ნებისმიერ ადგილას არის. კი ბატონო, დამკვირვებელი ჩავსვათ ვიღაც, აჰა. ეხლა? ხედავთ რომ თავის ერთ-ერთი წერტილი მარცხენა ხელიდან არის ამდენი. კი ბატონო, ანუ ორი წერტილი შუაში ვარ, აქ ერთი აქ არის, ერთი აქ არის. კი. ნუ არა აქვს ნიშნობა. მეორე არის კიდე ზოგადად წერტილი, რომელსაც არა აქვს განსხვავება. ვერაფერს ვერ ამსხოვებს, მარჯვენა რომელია, მარცხენა. ანუ წერტილოვანი დამკვირვებელი ყავთ. კი ბატონო, მე ამ ორისთვის უკვე სხვადასხვანაირი იქნება, ანუ სიმეტრია იქნება სხვადასხვანაირი. წერტილოვანისთვის იქნება უბრალოდ ორ წერტილს შორის არეკლარო გავაკეთოთ, იმასაც ვერ მიხვდება და მეორე მიხვდება მაგას. არა. თუ ვერ გავიგე რას. გავიაროთ თავი. ანუ თუ მე მაქს წერტილი ზუსტად ორ წერტილს შორის. მაგასი და მაინც შუაში არ მინდა, ნებისმიერ ადგილასაა. ნებისმიერ ადგილას წერტილი მაქვს. ეხლა თუ წერტილია, ეგ მიხვდება, რომ სიმეტრიულად ამ ორ წერტილს შორის ღერძის მიმართ სიმეტრიულად რო ავრებოთ. მაგრამ არეკლა სხვა ჯგუფია. ანუ თქვენ ახლა სხვა პროცესი. არ არის, კაი, არეკლა არ არის. წანაცვლებას მიხვდება, იმით. სიმეტრიულად არა. მიხვდება, რა თქმა უნდა, წანაცვლება. ნუ იმით რომ სხვა, იმით რომ წანაცვლი ერთ ამ ყველანაირი წანაცვლება, რომელიც ამ აი ამ მანძილზე ამ მანძილისგან განსხვავდება, დაგურებადია, ხო? ან დაიზინე გაიგუწერა. ხო, და კი ბატონო, დაიზინეთ აქ. ხო? წაგანაცვლეს. აკ ზუსტად სიმეტრიულად შუა წერტილი რომ იხაზიათ, მაგის უნდა. ხო, მაგრამ მანამდე ხო იცოდით რომ აქ იყავით, არა?
ეს მან აქიდან აქამდე მანძილი, აქიდან აქამდე მანძილი, ხო სხვადასხვა. მიმართულება როგორ მოხდება ის წერტილი და იმართებს რომელი წერტილია. წარმოგიდგენთ რა რაზე ვლაპარაკობთ? ერთ გამაგებინეთ რაზე ვლაპარაკობთ? მე მძინავს რა მაგას უყურებ. არის ამორიზა, მაგრამ გავიაროთ ეხლა ეს დროზე, იმიტომ რომ ნუ გავატრიალო ტრივიალურებს თას, იმიტომ არა, მაგრამ რატო ეს, მაგრამ მივიდეთ, ვერ გავიგე რას ცახე. ანუ არის წერტილი აქ და წერტილი აქ, ხო? ამ წერტილს და ამ წერტილს ვენას ხავს, რატო ვერას ხავს? მე თუ აქა ვარ, ვიცი რომ ერთი არის ამ მანძილზე შემგან, მეორე ეხლა გადმოვიდა წერტილი. კი ბატონო. უფრო სიმეტრიულად როგორ შუაში. არა, შუი საერთოდ იმის იმის აი უბრალოდ. ხო, მერე? ხდება რომ მანდარის და არა იქა. ეგ სხვა საქმეა, იმიტომ რომ თქვენ ეხლა გინდათ თქვათ, რომ ამ სივრცეს აქ უფრო მეტი სიმეტრიის ჯგუფი, ასევე არეკულები შემოიყვანოთ შიგნით და თქვა არა. იმის ხომ, იმიტომ რომ მარჯვენა და მარცხენა თუ აქ თუ ადამიანი, თუ დამკვირვებელი ანსხვავებს მარჯვენას და მარცხენას, თუ ასხვავებს მარჯვენას და მარცხენას, მაშინ აუცილებლად მიხვდება, ხო? თუ არის სპეციალური დამკვირვებელი, რომელიც ვერ ანსხვავებს მარჯვენას და მარცხენას, ნუ ის დამკვირვებელი ვერ მიხვდება. ეგ არა, ეგ მიდის ამ კითხვასთან, რაც დამისვეს წეღან, იმიტომ რომ კითხვა იყო, რომ თქვენ შეიძლება ეხლა თქვენ შეიძლება ეგრე ისედაც დასვათ, აი ზუსტად ეგრე ხა. ჩვენ შეიძლება ყოველ როდესაც ჩვენ ვაპარაკობთ დაკვირვებადობაზე რაღაცის, ლაპარაკია პრინციპულად არსებობს თუ არა ექსპერიმენტი, რომ ეს დააკვირდეთ, ხო? თქვენ ყოველთვის შეგიძლია შემოიყვანოთ დამკვირვებელი, რომელიც არ არის სრულფასოვანი. კი ბატონო, ან ვერა სრულფასოვანი იმ გადაგადებით იმას კი არ ვლაპარაკობ რაღაცა არა ექსპერიმენტს ვერ ატარებ. შეიძლება შეზღუდულია თავის ექსპერიმენტულ შესაძლებლობებში, ხო? ეგ სხვა საქმეა, რა თქმა უნდა. ეგრე შეიძლება თქვათ, რომ არის დამკვირვებელი, რომელიც საერთოდ ვერ აზროვნებს. Ну, რა თქმა უნდა, ის საერთოდ ვერ ცურავს, ვერ განსხვავებს. ამას ნუ აურევთ ერთმანეთში. ლაპარაკი არის აქ პრინციპულ საკითხზე, რომ არის თუ არა ოპერაცია, რომელიც პრინციპულად შეგიძლია თქვენ დააგვირდეთ, თუ არ არის. გასაგებია, ხო? ტექნიკურად ის შეიძლება იყოს ძალიან რთული. ამაზეა ლაპარაკი. ეხლა ეს მარტივი რაღაცეებია და გავიაროთ სწრაფად. ამაზე თუ ჩავიციკლეთ, ნუ კი ბატონო, შეგვიძლია დილამდე ველაპარაკოთ, მაგრამ ის არის, რა ქვია, ხო, ნუ ის არის. არ არის არაფერი ამაში ისეთი ღრმა არ არის. უბრალოდ ღრმა კი არის, მაგრამ მარტივია. სად ვიყავი ხა? სანამ გადმომიყვანდნენ ამემიდან. ჩვენ სივრცეზე ვლაპარაკობდით. ეხლა რა ხდება? ჩვენ სივრცეში მთლიანად რომ გამოვთიშო მთელი ვარსკვლავები გადავყარო საერთოდ. გადავყარო ყველანაირი მატერია ან გამოსხივება ჩვენ სივრციდან. აი დიდი ცოცხი რო ავიღო და გავგაო, ხო? რა დამჩება? ხო? ნუ ეგეც ცოცხი იყო სხვა შორის, არ ვიცი, კოსმოსურად, როდესაც მოხდა ესეთი ეტაპი. რა დამჩება ამ სივრცე? აი, რაც დამჩება სივრცე, ეს იქნება. იქნება თუ არა ეს სივრცე პოანკარეინ ვარიანტული თუ არ იქნება? პასუხი იცის ვინმე? ისევ ამაზე მივდივართ, ამაზე. ამაზე აგვრძალა ხო? ხო. აა, კითხვა ვერ გაიგეთ. ჩვენი სივრციდან რა მთელი მატერია და გრადიაცია გავიტანო, ხო? ხო. იქნება პონგარე ინვარიანტული. ხო, თუ აღმოჩნდა რომ თურმე იქნება, კარგი მიახლოებით, მაგრამ თლათ პონგარე ინვარიანტული არ იქნება. არა, საზღვრები არაფერს შუაში არ არის. უბრალოდ ლაპარაკია შემდეგზე, რომ ჩვენი სივრცე, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ დღეს, კოსმოლოგიური სივრცე არ არის პონგარე ინვარიანტული სივრცე. არამედ აქ სხვა სიმეტრიის ჯგუფი. ეგრეთ წოდებული დესიტერთან მიახლოებით სიმეტრიის ჯგუფი აქვს. იმიტომ რომ არსებობს, იმიტომ რომ სივრცეში არსებობს ბნელი ენერგია. ბნელი ენერგია ეს არის ზუსტად ისეთი ის ნაწილია სივრცის, რომელსაც სივრცის თვისებაა თვითონ, რა მოკლედ რა. ანუ ის ბნელი ენერგია, ასე ჩვენ უძახეთ ბნელი ენერგიას, ეს არის სივრცის თვისება და ეს თვისება არის ის, რომ ამ სივრცეს არ გააჩნია პონკარე ინვარიანტობა, გააჩნია რაღაცა ძალიან სპეციალური სიმეტრიის ჯგუფი. რაც გამოიხატება მაგალითად იმაში, რომ დამკვირვებელს ასეთ სივრცეში ექნება კოსმოლოგიური ჰორიზონტი. თან ექნება მუდმივი კოსმოლოგიური ჰორიზონტი. დაახლოებით 15 მილიარდი სინათლის წელი. ანუ ესეთ სივრცეში მოთავსებული დამკვირვებელი დაახლოებით რადიუსი იქნება 15 მილიარდი სინათლის წელი და უფრო დაშორებულ დამკვირვებელთან ვერ ექნება მიზეშედეგობრივი კავშირი. იმიტომ რომ ეს ორი დამკვირვებელი ერთმანეთს დაშორდება სინათლის სიჩქარეზე სწრაფად. ეს დაშორება არის თვითონ ამ სივრცის თვისება. ანუ ეს სივრცე რაღაცა გაგებით. არ არის სტატიკური. ეხლა მაგრამ მიუხედავად ამისა, ეხლა თქვენ შეგიძლიათ თქვათ, რომ თქვენ ხო შეგიძლიათ თქვათ, რომ მაშინ რატო გვასწავლიან ამ ლორენცის ჯგუფებს,
ბრუნვის ჯგუფებს და ასე შემდეგ, თუ მაინც და თუ სულ საბოლოო ჯამში ჩვენი სიმეტრიის ჩვენი სივრცის სიმეტრიის ჯგუფი არ არის ლორენცის ჯგუფი და პუანკარეს ჯგუფი. Ну, საგმე იმაშია, რომ ძალიან კარგი მიახლოებით პუანკარეს და ლორენცის სიმეტრია არის სიმეტრია ამ სივრცის. აი, რაზეც მე ვილაპარაკე. რატომ? იმიტომ რომ ბნელი ენერგია არის ძალიან პატარა, კოსმოლოგიური რადიუსი არის ძალიან დიდი და ახლო მანძილებზე თუ ატარებთ ექსპერიმენტებს, ხო? აი ეს სივრცის ეს თვისება არ გამოვლინდება. მოკლედ, ძალიან კარგი მიახლოებით ჩვენი სივრცე არის ეგრეთ წოდებული მინკოვსკის სივრცე, რომელიც არის პუანკარე ინვარიანტული. ამიტომ ჩვენ იმისათვის რომ კლასიფიკაცია გავუკეთოთ ელემენტარულ ნაწილაკებს, ძალიან მოხერხებულია პუანკარეს ჯგუფის გამოყენება. ანუ ჩვენ უკეთებ კლასიფიკაციას აი ამ პუანკარეს ჯგუფის მიმართ. ეხლა თქვენ როდესაც უკეთებთ კლასიფიკაციას რაღაცა სიმეტრიის ჯგუფის მიმართ ნაწილაკებს, ხო? უნდა ამოირჩიოთ რაღაცა, საერთოდ კლასიფიკაცია რა არის, ხო? ის არის, რომ კარგად მოიგონოთ სისტემა. თუ როგორ დანომროთ მაგალითად რაღაცის კლასიფიკაციას როცა აკეთებთ, უნდა მოიგონოთ მოხერხებული სისტემა, ხო? რომელიც გეუბნებათ, რაღაც მახასიათებლები მიაწეროთ იმ ობიექტებს, რომლის კლასიფიკაციასაც აკეთებთ, ხო? პუანკარეს ჯგუფის შემთხვევაში ესეთი მახასიათებელი არის ორი, ეს არის მასა და სპინი. ანუ თქვენ თუ იცით ნაწილაკის მასა და ნაწილაკის სპინი, იცით გაქვთ სრული ინფორმაცია როგორ გარდაიქმნება ეს ნაწილაკი პუანკარეს ჯგუფის მიმართ. გასაგებია, ხო? ესე იგი, როგორ ლაპარაკობთ ჩვენ სპინი, გავიძახეთ სპინი ძალიან მნიშვნელოვანია და ამ შემდეგ, ერთ-ერთი მნიშვნელობა რატო არის სპინი მნიშვნელოვანი არის იმიტომ, რომ ის არის მახასიათებელი ზუსტად აი ამ სიმეტრიის მიმართ ნაწილაკები როგორ გარდაიქმნება. გასაგებია, ხო? სპინები არსებობს სხვადასხვა, არსებობს ნულიდან დაწყებული სპინები არის ნახევარ 0 1 0 1 2 1 და ასე შემდეგ. და ანუ გასაგებია, ხო? რა თქმა უნდა, სპინი არის ბრუნვის მომენტი და შეიძლება გაზომოთ, შეგიძლიათ ყოველთვის გაზომოთ იმ ერთეულებში, რაშიც ბრუნვის მომენტს ზომავთ, ხო? სპინი არის ბრუნვის მომენტი ერთის მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ არის კვანტური თვისება. იმიტომ რომ სპინი არის მახასიათებელი ელემენტარული ნაწილაკის. ელემენტარული ნაწილაკი ეს არის კვანტური კონცეფცია. ანუ კლასიკურ ფიზიკაში, მაგალითად ნიუტონის მექანიკაში და ასე, ელემენტარული ნაწილაკის ცნება არ არსებობს. წერტილოვანიც რო აიღოთ თქვენ, ის მაინც არ არის ელემენტარული ნაწილაკი. ელემენტარული ნაწილაკი მხოლოდ აზრი აქვს ლაპარაკს კვანტურ მექანიკაში. ამაზე რა მეკითხები ხო არ არის? წერტილოვანი არ არის, იმიტომ რომ არა, კლასიკურ ფიზიკაში თქვენ შეგიძლიათ დაირჩიოთ წერტილოვანი ობიექტი, არაფერ პრობლემა არ არის მაგალითად. Ну, იდეალურად ავირჩიო, რომ ობიექტის კონდეს წერტილოვანი ზომა და კონდეს გარკვეული მდებარეობა, ხო? და ელემენტარული ნაწილაკის წერტილოვანობა машин წერტილოვანი ნაწილაკი შეიძლება მარტო კონდეთ ელემენტარული წერტილოვანი რომელზეც გეთქმება სრული ინფორმაცია რომ აი ამ წერტილშია ეხლა თუ არის ის უსასრულოდ ძიმე უსასრულოდ ძიმე შემთხვევაში შეიძლება იმიტომ რომ კვანტურ მექანიკაში არის განუზღურებლობის პრინციპი ну კვანტურ მექანიკა აქ მე მესმის რომ ბევრმა არის ის რა არის ეს არის ну კვანტურ მექანიკა ძალიან მაგარი რაღაცაა იმაზე ძალკე ლექცია შეიძლება და ასე შემდეგ მაგრამ კვანტურ მექანიკაში არის განუზღურებლობის პრინციპი, რომელიც გვეუბნება, რომ თუ თქვენ ისეთ მდებარეობა ელემენტარული ნაწილაკის, მაშინ უნდა გადაიხადოთ საფასური იმის, რომ არის ისეთ მისი იმპულსი. და პირიქით და თუ თქვენ მდებარეობა ის იმას ნიშნავს, თუ თქვენ მდებარეობა ისეთ, ესე იგი ფაქტორად უსასრულოდ ენერგეტიკულია, უსასრულოდ მასიური ნაწილაკია. Ну, ესეც შეიძლება იყოს. სხვანაირად, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ელემენტარულზე, ეს მნიშვნელოვანი მომენტია, ხა ამ ლექციის თემა არ არის, მაგრამ მე მინდა რომ გითხრათ, რომ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ რაღაც არის ელემენტარული, ეს უარს არ ნიშნავს იმას, რომ ეს არის წერტილოვანი. ეს ნიშნავს, რომ მას არ აქვს ქვესტრუქტურა. გასაგებია, ხო? ანუ ეს იმას კი არის ეს ელემენტარული ნაწილაკი, როდესაც ჩვენ ვიზახით, რომ ელემენტარული, ეს კი იმას კი არის, რომ მას ზომა არ აქვს. ელემენტარული ნაწილაკი ყოველთვის აქვს რაღაც ზომა, იმიტომ რომ ყოველთვის არის ასოცირებული მასთან რაღაცა სიგრძის მასშტაბი. ელემენტარულობა ნიშნავს, რომ მას არ აქვს ქვესტრუქტურა. ანუ
ის არაფრისგან არ შედგება. ანუ იქ ამთავრებ შედგენილობაზე ლაპარაკს. ეს ნიშნავს ელემენტარულობას. რელატივისტური მექანიკაში არ არწინავდება, მაშინ ხოლმე დამოკვდეს და რაც სამ რელატივისტური მექანიკის თანახმად არ უნდა იყოს წერტილოვანი. სამ რატო? ელემენტარული, იმიტომ რომ რაღაც დამოკ მაგალითად ზომათქვა ხოლმე დამოკვდეს. და რაც ეს ელემენტარულია, ხოლმე ვერ დამოკვდება. რატო არ დამოკვდება? ელემენტარულობა მაგას მიცახი ზუსტად. ეს არის ზუსტად ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი და და სხვაშორის ბევრი უშვებს ამ შეცდომას. ელემენტარულობა ნიშნავს, რომ არ არის ქვესტრუქტურა. მე მაგალითად პრინციპში თქვენ შეგიძლია გითხრათ, რომ არის პრინციპში, ესეც ეგონათ ხო, მაგალითად ძველ ბერძნებს სანამ ეს ატომური წარმოდგენის უნარი, ატომური იდეები სამყაროს შემადგენლობაზე გამოიმარჯვებდა, ну, მაშინ ვერ გამოიმარჯვებ ბოლომდე, მაგრამ ну, ხო, იყო რომ შეიძლება იყოს ეს და ეს არც არაფრისგან არ შედგება რა, არის ელემენტარული. ანუ კონდეს მაგალითად აბსოლუტურად ობიექტი, რომელიც ელემენტარულია, განუყოფადია, ანუ ვერ იტყვი რომ ის რაღაცისგან შედგება, იქ თავდება მის ელემენტარობის და მაგრამ ზომა აქვს. ანუ თავისთავად ეს შეიძლება შეკუმშოს და ელემენტარული იყოს ან არაფრისგან არ შედგებოდეს და ზომა შეგვიძლია. ჯერ თუ ელემენტარულია, უბრალოდ ელემენტარულობა ნიშნავს, რომ აღარა გაქვთ ქვესტრუქტურა. მორჩა, მეც არაფერს არ ნიშნავს. შეიძლება არ ვიცოდეთ. არა. არა, იმ მოცემულ აღწერაში არა გაქვს ქვესტრუქტურა. საერთოდ ლაპარაკი აბსოლუტურ ელემენტარულობაზე ცოტა რთულია, იმიტომ რომ როდესაც თქვენ ეძახეთ რომ რაღაც არის ელემენტარული, ელემენტარულობა ეს არის ცნება, რომელიც ყოველთვის დამოკიდებულია მასშტაბებზე. თქვენ როდესაც აიძახეთ რომ რაღაც ელემენტარულია, ხო? ნიშნავს რომ ის ელემენტარულია იმ მასშტაბზე, ანუ იმ მასშტაბზე სადაც თქვენ შეგიძლიათ ექსპერიმენტი ჩაატაროთ, ის ქვესტრუქტურა არ ჩანს. მაგალითად ელექტრონი, ხო? აი ელექტრონი მაგალითად ელემენტარულია თუ არა? ხო? ჩვენ ვიცით, რომ ელექტრონი ელემენტარულია იმ მასშტაბებზე, რაზეც ჩვენ ინფორმაცია გაგვაჩნია. ძალიან ძალიან მოკლე მასშტაბებზე და მაღალ ენერგიებზე ელემენტარული სტრუქტურა აქვს ელექტროს, იმიტომ რომ არანაირი ქვესტრუქტურა არ ჩანს. მაგრამ ეს არ არის, ეს მას არ ნიშნავს, რომ არის თეორემა, რომელიც გეუბნება, რომ ელექტრონი ელემენტარულია. შეიძლება ხვალ აღმოჩნდეს, რომ რაღაცა ძალიან მაღალ ენერგიებზე ელექტრონს რაღაც ქვესტრუქტურა გააჩნია. მაშინ იმ ენერგიებზე აღარ იქნება ელემენტარული. პრინციპულად ეხლა რა თქვი, დამტკიცდეს რა ნიშნავს თეორიულად? Ну თეორიულად ძალიან არის ძალიან, ხო, ექსპერიმენტულად, ну ძალიან ძნელია, მაშინ უნდა კონდეს ექსპერიმენტის ჩატარების საშუალება ძალიან მაღალ ენერგიებამდე. Ну პლანკის ენერგიებამდე დაახლოებით მაინც. და თუ გინდათ ის იმის თქმა, რომ მაგრამ თეორიულად მაგალითად არსებობს ძალიან ძალიან ძლიერი არგუმენტები, რომელიც იძახის, რომ მაგალითად გრავიტონი არ შეიძლება იყოს შედგენილი. გრავიტონი უნდა იყოს ელემენტარული. ასევე მაგალითად ხალხი ცდილობდა რომ აიგო თეორიები, სადაც მაგალითად ელექტრონი იქნებოდა ელემენტარული, ან საერთოდ აი ეს კვარკები და ლეპტონები ესეთ ნაწილაკები იქნებოდა ელემენტარული, მაგრამ ფაქტურად ესეთ თეორიები, ესეთი მოქმედი თეორია ვერავინ ვერ მიაღწია წარმატებას. ხო? Ну თეორემა იქ არ არის, მაგრამ ну ფაქტურად ძალიან ძლიერი მინიშნებაა, რომ ელემენტარულები უნდა იყოს აი ეს ობიექტები, მაგრამ არსებობს სხვა კატეგორია ნაწილაკების, მაგალითად რა, მაგალითად პროტონები ეგონათ ელემენტარული თავიდან და პროტონი არ არის ელემენტარული. მას აქვს ქვესტრუქტურა, მაგრამ ეს ქვესტრუქტურა თავს იჩენს რაღაც გარკვეულ ენერგიებზე. ხო? მაგაზე არის ლაპარაკი. ეხლა რომ დაუბრუნდეთ სიმეტრიებს და დაუბრუნდეთ მოკლედ სიმეტრიების, როდესაც ლაპარაკი არის სიმეტრიების გარდაქმნაზე, ძალიან ხო, ძამ ესე ორი მნიშვნელოვანი კონცეფცია შემოვიდა. Ну, დაახლოებით მე-20 საუკუნის დასაწყისში, როდესაც, ну, მანამდე რა თქმა უნდა, ეს ხო გესმით, ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, ის არის ყოველთვის იყვნენ მოაზროვნები, ვისაც რაღაც ეს იდეები ჰქონდათ სადღაც, რაღაც დონეზე, მაგრამ კაცრი ფორმულირება ამან შეიძინა. დაახლოებით, ну, ორი მიმართულებით. ეხლა რა მოხდა? ეს და რა არის ეს? ესე იგი, ეს არის შემდეგი, როდესაც ლაპარაკი გვაქვს ჩვენ რაღაცა სიმეტრიის გარდაქმნაზე, ხო? სიმეტრიის გარდაქმნაზე როგორც ოპერაციაზე რეალურ ფიზიკურ სივრცეში. რეალურ ფიზიკურ სივრცეში, მაგრამ რომელიც არ არის ჩვენი სივრცე. ხო? ანუ, მაგალითად, თქვენ როდესაც ლაპარაკობთ, აი მაგალითად სიტყვაზე, თქვათ მაგ ორი ნაწილაკი. Ну, თქვათ სიტყვაზე ავიღოთ ნეიტრონი და პროტონი. რა თქმა უნდა, ნეიტრონი და პროტონი განსხვავდება ერთმანეთისგან, იმიტომ რომ არსებობს სუსტი ურთიერთქმედება, არსებობს
ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედება და ასე შემდეგ და სხვა მიზეზების გამოც, მაგრამ მაგალითად იდეალური ძლიერი ურთიერთქმედება რო ავიღოთ ნეიტრონი და პროტონი, აი თვალები რო დავხუჭოთ მუხტზე, ნუ ძალიან გვანან ერთმანეთს და ძალიან ერთნაირად იქცევიან. ანუ არის რაღაცა მიახლოებითი სიმეტრია ბუნებაში, როდესაც თქვენ შეგიძლიათ ეს ორი ნაწილაკი ერთმანეთით გამოცვალოთ და ეს გამოცვლა დაუკვირვებადი იქნება რაღაც გარკვეული ურთიერთქმედებების ხარჯზე. ხო? ეხლა, ანუ არსებობს სიმეტრიის გარდაქმნა, ამ შესაძლებელია სიმეტრიის ჯგუფი, როდესაც თქვენ გაქვთ ესეთი რაღაცა. ესეთი რაღაცა გაქვთ. რაღაცნაირად ესე დავხატოთ, რაღაც სიმეტრიის ჯგუფს ეს დავხატავ, რომ მაგ მდგომარეობა ამას დავარქმევ პროტონს და ამას ნეიტრონს. და სიამდვილეში ჩემი მდგომარეობა, ჩემი ნაწილაკი, რომელსაც მე ვაგვირდები, შეიძლება იყოს რაღაცას შუაში, რაღაც სუპერპოზიცია. ანუ რაღაცა პროექცია კონდეს ნეიტრონზე და რაღაც პროექცია კონდეს პროტონზე. და ეს სუპერპოზიცია რაღაცა კუთხით შემიძლია აღწერო. ნუ იქ ფაზაც არის, მაგრამ დავივიწყოთ ახლა. თუ ახლა ამას ვაკეთებ ცოტა ესე ასე ვთქვათ, მარტივად ხსნი იმ ხალხისთვის, ვინც ესე კვანტური მექანიკა არ უსწავლია ჯერ. მაგრამ იდეა ეს არის. ანუ სიამდვილეში არის რაღაცა შინაგანი სივრცე. ამ სივრცეში თქვენ გაქვთ ორი მდგომარეობა. ერთს დავარქვათ პირობითად ნეიტრონი და მეორეს პროტონი. მაგრამ ნაწილაკი შეიძლება იყოს სუპერპოზიციაში. ანუ იყოს რაღაცა გაგებით, რაღაცა კომპონენტით, რაღაცა პროექციით იყოს პროტონი და რაღაცა პროექციით იყოს ნეიტრონი. და თქვენ სისტემას აქვს სიმეტრია, აი ბრუნვების მიმართ ამ სივრცეში. ანუ ესე იგი, თქვენ მაგალითად თუ ჩაატარეთ ექსპერიმენტი, სადაც თქვენი ნაწილაკი სიამდვილეში არის, თქვათ, რაღაცა 25% პროტონი და 75% ნეიტრონი და მე შეცვალეთ ეს და მოატრიალეთ და გახდა მაგალითად 50-50-ზე, ამ გარდაქმნას ვერ დააკვირდებით ფიზიკურად. იმიტომ რომ ის ობიექტი ნებისმიერი ბრუნვა აი ამ სივრცეში დაუკვირვებადია. ანუ სიმეტრია, როგორც გარდაქმნა შინაგან სივრცეში. ამ შინაგან სივრცეში ვინ ცხოვრობს? ცხოვრობს ეს ორი მდგომარეობა და ყველანაირი სუპერპოზიცია მათ შორის. გასაგებია, რასაც ვიზახი? კითხვები ხო არის ამ მომენტში, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანი მომენტია. მაგას ვერ ვადგენ ჩვენ რა პროცენტი რამდენამდე, ანუ არა, თუ გაქვს სიმეტრია ვერ ადგენ, თუ ადგენ ესე იგი სიმეტრია არ ქონია, მე მაგას ვიზახი. ანუ იდეალური სიტუაცია არის, როდესაც გაქვს სიმეტრია, თუ გაქვს სიმეტრია, როდესაც ორი ნაწილაკის განსხვავება, არა მარტო მათი განსხვავება, არამედ მათი ნებისმიერი შერევის განსხვავება შეუძლებელია, მაშინ ესეთი სიტუაცია შენ აღწერ, როგორც მათემატიკურად, თავიდან მათემატიკურად, როგორც რაღაცა სივრცეში ოპერაციას. რა სივრცე არის ეს? ანუ შენი ნაწილაკი სიამდვილეში ამავე დროს ცხოვრობს რაღაცა შინაგან სივრცეში. ესე იგი, ნაწილაკი, რომელსაც შენ აქამდე იძახდი, რომ ეს ნაწილაკი არის ეს და ცხოვრობს აი ამ ჩემ სივრცეში, სამ განზომილების სივრცეში, სადაც ჩვენ ვართ, სიამდვილეში ამ ნაწილაკს ასევე აქვს საცხოვრებელი ადგილი შინაგან სივრცეში. იმ შინაგან სივრცეში ეს ნაწილაკი რაღაცა ორი სახე აქვს და რაღაცა სუპერპოზიციით გევლინება, მაგრამ თუ სიმეტრია არის, იქ სრული სიმეტრია, მაშინ ამას ვერაფიქსირებ რომელია. იცი რომ ის შინაგანი სივრცე არის ორგანზომილებიანი კომპლექსური სივრცე, მორჩა. იქ ერთი ზუსტად მაგას ხსნი. ზუსტად ეგ იყო გარღვევა მე 20 ნუ აი მაგ პერიოდში, როდესაც თავიდან ეს იყო როგორც რაღაც მათემატიკური აღწერა, ხო? მე შემიძლია მათემატიკურად თქვა, რომ ნუ მოდი, შემოვიყვან აღწერისთვის, მოხერხებულობისთვის, შემოვიყვან აი ამ მათემატიკურ ტრუკს, რა ქვია, ტრუკს რა, ხო? ხო, ვიტყვი რომ კი ბატონო, მაქსიმეტრია ამ ორ ნაწილაკს შორის, ვაფიქსირებ ამ სიმეტრია. მოდი ამას აღწერ ამ შინაგანის რაღაცა მათემატიკური სივრცის ენაზე. და ვიტყვი რომ იქ არის ორი მდგომარეობა და იმათ ბრუნების მიმართ არის ინვარიანტობა. ეს არის უბრალოდ მათემატიკური აღწერა ამ ფენომენის, მაგრამ მე საკითხი არის ესეთი. რატო არის ის სივრცე უფრო ნაკლებად რეალური, ვიდრე ეს სივრცე, სადაც ჩვენ ვზომავთ ამის მაგალითად კოორდინატს? ვინ გითხრა, რომ ის სივრცე ნაკლებად რეალურია? საიდან? არ საიდან არ გამოდის. ის სივრცე ისეთივე სივრცეა, სრულიად ლეგიტიმური, როგორც ის მეორე სივრცე, რომელსაც ჩვენ ვხედავთ და ჩვენი გზომბის ორგანოებით აღვიქვამთ, მაგრამ მე რა, ის რომ ჩვენ აღვიქვავთ, არაფერს არ ნიშნავს. აი ზუსტად ის კითხვები რო იყო აქ, რომ წერტილოვანი დამკვირვებელიო მარჯვენა მარცხენა სამსხვრევს და ასე შემდეგ. აფეს არ ნიშნავს. ანუ თანდათან გაჩნდა გაგება იმისი, რომ ეს შინაგანი სივრცე არის ისეთივე ლეგიტიმური, როგორც გარეგანი სივრცე.
მაგრამ საკითხი ახლა არის ის თუ რამდენად მიახლოებული ამ გარეგან სივრცესთან ეს შინაგანი სივრცეები. ანუ რაღაცნაირად რამდენად შეგვიძლია ჩვენ მასზე ვილაპარაკოთ როგორც სივრცეზე, სადაც შეიძლება რაღაცა სადაც შეიძლება არსებობდე, მოძრაობდე და ასე შემდეგ რა. გასაგებია ხო კითხვა, სად მივდივართ? ეს ერთი მიმართულება. ეხლა ეს ძირითადად იყო ელემენტარული ნაწილაკების მხრიდან, აი ეს ამბავი რომ ასე ვთქვათ, ეს შინაგანი სიმეტრიების მნიშვნელობა, ნუ ბევრ რა თქმა უნდა ეს კრედიტი ეკუთვნის ბევრ ადამიანს, ნუ ერთ-ერთი იყო ჰაიზენბერგი, რომელმაც ეს ასე ვთქვათ ძალიან ისეთ დონეზე აიყვანა. მეორე მიმართულება, რომელმაც ასევე მოიტანა ის, რომ არსებობს შინაგანი სივრცე, შეიძლება არსებობდეს შინაგანი სივრცე, რომელიც აბსოლუტურად ასევე რეალურია. ეს იყო სხვა მხრიდან გარღვევა. ეხლა რომელი მხრიდან იყო გარღვევა? როდესაც ენშტაინმა დაწერა თავის ფარდობითობის თეორია, ფარდობითობის თეორია ეს არის გრავიტაციის თეორია, ხო? ფარდობითობის თეორია გვეუბნება, რომ გრავიტაცია ეს არის დინამიური სივრცე. საერთოდ სივრცის აღწერას, სივრცის აღსაწერად მათემატიკურად ძალიან მოხერხებულია ესეთი ცნება, როგორც არის მეტრიკა. მეტრიკა ყველას გაუგია, აქ თუ არავის არ გაუგია, თუ როგორ ავართ მეტრიკის საკითხი. ბანო? ანუ ნახევარი 52. 52-ზე, ხო. მოგლეთ, ხო, ნუ ახლა მეტრიკის ახსნას არ გადაუხვევ მაგ მიმართულებით, მაგრამ სივრცეს აქვს გარკვეული მახასიათებლები, ხო? ანუ სივრცეს რაღაცნაირად გინდათ რომ აღწეროთ, ხო? ზოგადად, ანუ სივრცეში გაინტერესებს რა მაგალითად, აი თუ მაგ სივრცე, მაინტერესებს როგორ გავზომა ამ სივრცეში ორ წერტილს შორის მანძილი და ასე შემდეგ, ხო? როგორია სიმრუდე და ასე შემდეგ. სივრცეს აქვს შესაბამისად მახასიათებელი, რომელსაც ჩვენ ვუძახით მეტრიკას. ანუ მეტრიკა გვეუბნება, გვაძლევს იდეას იმის შესახებ, თუ როგორია ორ წერტილს შორის მანძილი ამ სივრცეში და ასე შემდეგ, ხო? ეს სივრცის მახასიათებელი ენშტაინის თეორიაში არის დინამიური. ანუ გრავიტაცია არის, ეს არის გეომეტრია, მაგრამ არ არის მკვტარი გეომეტრია. ანუ გრავიტაცია ეს არის გეომეტრია, რომელიც სულ რეაგირებს წყაროებზე. იმის გამო, რომ ჩვენ ვარსებობთ ამ სივრცეში, გრავიტაცია ჩვენზე რეაგირებს, შესაბამისად სივრცეს ამრუდებს. ნუ, ეს გაგიგიათ ეს ტერმინი, ხო? ეხლა ჩვენ სივრცეს თუ აღწერთ როგორც პუანკარეს სივრცეს, საერთოდ შეგვიძლია ესე გავაკეთოთ. აღწეროთ, მიახლოებით ჩვენი სივრცე არის პუანკარეს სივრცე, იმიტომ რომ სიმრუდე არ არის მნიშვნელოვანი, გარდა რაღაცა სპეციალური ადგილებისა, სიმრუდე ყოველთვის პატარაა, ანუ არა ვარ ძალიან გავნო, იმიტომ არის რომ ჩვენ კომუნიკაცია შეგვიძლია, რომ დაახლოებით ევკლიდის გეომეტრიით, ხო, მაგალითად ოპტიკის გეომეტრიული ოპტიკა და ასე შემდეგ არსებობს, იმიტომ რომ ჩვენი სივრცე არის მიახლოებით მინკოვსკის სივრცე, ანუ მიახლოებით ბრტყელი ევკლიდის ტიპის გეომეტრია აქვს, ხო? რამდენი კოორდინატი გვაქვს ჩვენ, ხო? ამ კოორდინატს ხანდახან აღნიშნავენ ესეთი ინდექსით μ ან ν და ეს ინდექსები გარბიან მნიშვნელობას 0, 1, 2 და 3. 1, 2, 3 ეს არის სივრცული ნაწილი და 0 ეს არის დრო, დროითი კომპონენტა. ნუ ესეთი 4 სივრცეს განვიხილავთ, ანუ 3 სივრცე და 1 დრო. ასე გებია. ეხლა შესაბამისად მეტრიკა, რომელიც ცხოვრობს ამ სივრცეში, მეტრიკული ტენზორი, მეტრიკულ ტენზორს გააჩნია ორი კომპონენტი. ანუ შეგვიძლია დავნომროთ ორი ინდექსით. შეგვიძლია დავნომროთ 0, 0, 0, 1, 1, 2, ასე შემდეგ, ხო? და ტრადიციულად მას უძახიან აღნიშნავენ H-ით და μν ორი ინდექსი აქვს ამ H-ს. სიმეტრიული ტენზორია. ეხლა ეს სიმეტრიული ტენზორი, რომელიც ინფორმაციას გვაძლევს ჩვენ გადახრაზე, თუ რამდენად არის ჩვენი სივრცე ცოტა გადახრილი ბრტყელი სივრციდან, ეს ტენზორი კვანტურ მექანიკურად არის ის ტენზორი, სადაც ცხოვრობს გრავიტონი, გრავიტაციის გადამტანი ნაწილაკი. ანუ ეს ამ ფლუქტუაციები, ამ H-ი არის გრავიტონი. ეხლა აღარ დაგზავნოთ მე მან ჩაღმოვებით, მაგრამ ეს რაში მჭირდება? იმას მჭირდება, რომ ამ ობიექტს აქვს ორი ინდექსი და გარდაიქმნება როგორც ორი ვექტორის ნამრავლი, ანუ როგორც ორი 4 ვექტორის ნამრავლი. თქვენ ისურვებთ, ესეთი ობიექტი არის ტენზორული ობიექტია, ხო? ესეთ ხო, გარდაიქმნება როგორც ესე იგი ბრუნვების მიმართ გარდაიქმნება როგორც ორი ვექტორი, იმიტომ რომ ვექტორს აქვს ერთი კომპონენტი, ხო? მოდი ამ ვექტორს დავარქმევ მე, აი ერთი ვექტორ შემოვიყვან და μ. ვექტორს აქვს ერთი კომპონენტი, იმიტომ რომ მას აქვს ერთი ინდექსი და ტენზორს აქვს ორი კომპონენტი, ხო? ეს ორი გარდაიქმნება. ეხლა რა ხდება?
ერთი სხვა იყო ენშტაინის თეორია, სადაც გრავიტაცია არის ეს, ესეთი ტენზორი და მეორე სხვა იყო მაქსველის ელექტროდინამიკა, სადაც ელექტრომაგნიტური ველის პოტენციალი იყო ვექტორი. კვანტურ მექანიკურად ეს ნიშნავს, რომ გრავიტაციული ველის გადამტანი არის გრავიტონი, რომელსაც აქვს სპინი 2, იმიტომ რომ ტენზორული ველია სიმეტრიული და ელექტრომაგნიტური ველის ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედების გადამტანი ნაწილაკი არის ვექტორი, რომელსაც აქვს სპინი 1. ეინშტაინს ჰქონდა ოცნება, რომ ეს ორი ერთმანეთთან გაერთიანებინა. ეს ოცნება ჯერ კიდე ოცნებათ არის, მაგრამ ნუ პროგრესი მოხდა ძალიან დიდი, მაგრამ ჯერჯერობით ოცნებაა ისე. ეინშტაინს ოცნება იყო ამ ორის გაერთიანება. ანუ რაღაცნაირად უნდოდა და არა მარტო ეინშტაინის, საერთოდ ეს ფიზიკის ერთ-ერთი ძალიან უმნიშვნელოვანესი მიმართულებაა გაერთიანების პრინციპის მონახვა, რომ ეს ორი ურთიერთქმედება სიამდვილეში არის ერთი და იგივე ურთიერთქმედების ორი მხარე. ახლა რა ხდება? თითქოს ეს ორი აბსოლუტურად დამოუკიდებელი ობიექტი არსებობს, ხო? და იყო ესეთი გერმანელი მეცნიერი კალუცა, რომელსაც მოუვიდა ესეთი იდეა, რომ შეიძლება ეს ორი ობიექტი სიამდვილეში არის ერთი ობიექტის ორი ნამსხვრევი, მაგრამ უბრალოდ ჩვენ ვინაიდან შეზღუდული გვაქვს წარმოსახვის უნარი, იმიტომ რომ ჩვენ ვცხოვრობთ, ჩვენ ვართ 4-განზომილებიანი დამკვირვებლები დაბადებიდან, ხო? უბრალოდ ამას ვერ ვაცნობიერებთ. თორე სიამდვილეში ეს ობიექტი უნდა იყოს ერთ და იგივე ობიექტის ორი ნაწილი. ვინ არის ეს ობიექტი? რა ერთი და იგივე ობიექტი არსებობს? ანუ მან ესეთი რამე დაუშვა, რომ დაუშვათ, რომ არსებობს მეხუთე განზომილება, ანუ 0, 1, 2, 3 და მე-4 აქვს, ხო? მაგრამ ხანდახან ხალხი იმისათვის რომ აღნიშნონ ამ რომ ეს არის მეხუთე, ესე აღნიშნავენ, მაგალითად მე მიყვარს ეს აღნიშნა 0, 1, 2, 3 და მე-5. ანუ 4-ს გამოვტოვებ რა. თუ წინააღმდეგები არ ახართ, თუ გაბნევთ ეს ამბავი და უბრუნდეთ 4-ს, არ არის პრობლემა. წარმოიდგინეთ, რომ ესეთი სივრცე გაქვთ. 5 განზომილებიანი სივრცეა. მაშინ ამ 5 განზომილებიან სივრცეში იქნებოდა გრავიტაცია, რომელსაც ექნებოდა ორი ინდექსი ისევე, მაგრამ ეს ორი ინდექსი გაერბენდა 0-დან 1, 2, 3, 5, ხო? აი ამ 5 განზომილებიან გრავიტაციას აქვს ორი, მაშინ აქვს შემდეგი შემადგენლები. მოდი ახლა გადავხადოთ ცალკე გვერდზე. ესე იგი რა არის? ეს არის მატრიცა, რომელიც გარბის, ნუ გასაგებია, ხო, μ და ν თუ გარბიან 5 მნიშვნელობას, ეს არის 5-5-ზე ცხრილი, ხო? რა ცხრილში ცხოვრობს 4-4-ზე ობიექტი, ეს არის H-μ, ეს არის 4-4-ზე ობიექტი და მას აქვს ნაწილი, რომელიც არის რომელსაც ერთი ინდექსი ექნება ჩვენთან ერთი ფეხი. და მეორე ექნება დამატებით განზომილებაში, 5-ში. ხო, ესე დავარქვათ. ეს H მოგაცრავოთ. ეს H-μ5. ვინაიდან 5 ჩვენ ვერ ხედავთ, იმიტომ რომ დაბადებიდან ვართ მე-5 განზომილების მიმართ, ადამიანები ვართ ბრმები. ჩვენთვის არის ობიექტი, რომელსაც მარტო ერთი ფეხი აქვს. პუანკარეს ჯგუფის მიმართ გარდაიქმნება როგორც სპინი 1, ა ვექტორია. ანუ ეს არის ზუსტად მაქსველის ველი. ანუ კალუცამ რა გააკეთა? კალუცამ გაერთიანა გრავიტაცია და ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედება, როგორც უბრალოდ გრავიტაცია, მაგრამ რომელიც ცხოვრობს დამატებით განზომილებაში. ისევ შინაგანი განზომილებამდე მივედით, იმიტომ რომ ის განზომილება, ვინაიდან ჩვენ იმას ვერ აღვიქვავთ, როგორც მდგომარეობას, როგორც არსებულ ობიექტს სადღაც, ხო? ჩვენ სივრცეში. შესაბამისად, ის არის შინაგანი. ანუ რა ხდება? ესე იგი, სიმეტრიის ჯგუფი, რომელიც იყო უფრო დიდი, ანუ პუანკარეს სიმეტრიის ჯგუფი 5 განზომილებიან სივრცეში, ჩვენი თვალსაზრისით დაიმსხვრა ორ ნაწილად, შეიზღუდა. მხოლოდ 4 განზომილებიან პუანკარეს ჯგუფის მიმართ. და ვინაიდან ის არის შეზღუდული ოპერაციების ჯგუფი, ამის მიმართ ეს ერთი ნაწილი გარდაიქმნება როგორც ტენზორი, მეორე გარდაიქმნება როგორც ვექტორი. ეს არის გრავიტაცია და ეს არის ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედება. ეს იყო მეორე გარღვევა, საიდანაც ეს კონცეფცია, რომ არსებობს სივრცე და შინაგანი სივრცე, რომელიც არის ისევე ლეგიტიმური, როგორც ის სივრცე, რომელსაც ჩვენ უყურებთ, რომელიც საიდანაც ეს კონცეფცია შემოვიდა. ანუ ორი მხრიდან შემოვიდა. შემოვიდა ელემენტარული ნაწილაკებიდან, შემოვიდა გრავიტაციის და ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედების გაერთიანების მცდელობიდან. ეხლა სად არის აქ ხიქსი?
ეს კონცეფცია, რომ არსებობს შინაგანი სივრცე, განვითარდა და აიხვეწა და ასე შემდეგ, და ჩვენი დღევანდელი გაგება სამყაროსი ეხლა ჩვენი დღევანდელი გაგება სამყაროსი მოიცავს გრავიტაციას და სხვა ურთიერთქმედებას. ფიქსის ნაწილაკი ეხება სხვა ურთიერთქმედებას, აი ნარჩენილ სამ ურთიერთქმედებას. ეს არის სუსტი ელექტრომაგნიტური და სუგასრავად და ძლიერი. ეს ურთიერთქმედებები დაფუძნებული არის სიმეტრიის ჯგუფზე. ანუ სიმეტრიის ჯგუფი ეს არის, ნუ დავწერ უბრალოდ და მე ახსნი რა არის. ეს არის SU3, SU2-ზე და U1. რა ჯგუფია ახლა ეს? ეს არის U1 არის აი ეს ერთპარამეტრიანი ჯგუფი, რომელიც არის დაახლოებით ერთ ფაზური გარდა, ანუ ბრუნვა ერთი ღერძის გარშემო. უნიტარული აქვს უყალა, ხო? ეს U ნიშნავს, რომ უნიტარულია. და ეს ნიშნავს, რომ დეტერმინანტი აქვს ერთიანი. ნუ ეს ტექნიკურობები ახლა არ მინდა ამას შევძრე, მაგრამ ეს არის ბრუნვის ჯგუფები, ოღონდ ერთადერთი იმ განსხვავებით ამ დარღვევის შედეგი არის ის, რომ უამრავი ელემენტარული ნაწილაკი ღებულობს მასას. თან ღებულობს განსხვავებულ მასებს. ეხლა რა ხდება? ვინაიდან ელემენტარული ნაწილაკები რისგანაც ჩვენ შევდგებით და რომლებიც არიან ურთიერთქმედების გადამტანი, ხო? ისინი გარდაიქმნებიან ამ სიმეტრიის ჯგუფის მიმართ. ამ შინაგანი სივრცის სიმეტრიის ჯგუფის მიმართ. ეს ნაწილაკები პირდაპირ ხედავენ ამ კონდენსატს და მასთან ურთიერთქმედებენ. ეს ზუსტად ისეა, წარმოიდგინეთ თქვენ ესეთი რაღაცა, რომ წყალი დაკონდენსირდეს და შიგნით მოძრაობდნენ მაგალითად თევზები, ხო? ამ წყალთან ურთიერთქმედების გამო ისინი სხვა თვისებებს იძენენ. ზუსტად ესევე ელემენტარული ნაწილაკების შემთხვევაში. ესე იგი, რა მოხდა? ელექტრონმა შეიძინა მასა, ნეიტრინომ შეიძინა, ნუ ყოველ შემთხვევაში 3-დან 2-მა მაინც შეიძინა მასა ამ ეფექტის გამო. მაგრამ ნეიტრინის მასა ცოტა უფრო სხვა კომპონენტებსაც მოიცავს, იქ აღარ გადავალ ხა. კვარკებმა შეიძინეს მასა და ასე შემდეგ. ანუ ეხლა ხანდახან იძახიან, რომ ხიქსის ფენომენი რო არ ყოფილიყო, მასა არ ექნებოდაო. ეს არ არის, ეს შეცდომაა, იმიტომ რომ მაგალითად პროტონის მასა არ მოდის ხიქსის ფენომენიდან. ცოტა მოდის ძალიან. რატო? იმიტომ რომ პროტონი ეს არის სამი კვარკის მოლი მდგომარეობა. ესე შეიძლება წარმოიდგინოთ, აი ესე. ესე იგი პროტონი არის სამკვარკოვანი მდგომარეობა, რაღაცა ესე შეიძლება წარმოიდგინოთ. კვარკი, გადაბმული. აი ესეთი ესეთი რეზინის ზონარივით რო წარმოიდგინოთ, აი ესე ერთმანეთზე მიმული. აი ესე სამი კვარკი რა, ამ პროტონში. რა თქმა უნდა, პარალელურად ეს ძალიან სქემატურია, იმიტომ რომ პროტონში სამი კვარკისგანაც შედგება და უამრავი პროცესი მიდის იქ შიგნით. გლუონები მთელი კვანტური ფლუქტუაციებს ასრულებენ, კვარკი ანტიკვარკული წყვილები ჩდება ასე შემდეგ, მაგრამ არის სამკვარკოვანი სისტემა. პროტონის მასა მოდის, იმიტომ რომ ეს არის ბმული მდგომარეობა. და მასა პროტონს აქვს, იმიტომ რომ კვარკები ერთმანეთთან გადაბმულია. და ეს არის ბმის მასა. პროტონის მასა არის დაახლოებით 1 გიგაელექტრონვოლტი. ესე იგი, პროტონის მასა ხო არის დაახლოებით 1 გიგაელექტრონვოლტი. ეხლა კვარკებს რომ მასა არ ქონოდათ საერთოდ, პროტონი მაინც მასიური იქნებოდა. იმიტომ რომ პროტონის მასა მოდის უმეტესწილად მოდის ამათი ბმის ენერგიიდან და არა იმიდან რომ მათ მასა გააჩნიათ. მაგრამ იმის გამო რომ კვარკებმა მასა მიიღეს, რა თქმა უნდა, პროტონის მასაში შესწორებები გაჩნდა. ანუ გაჩნდა ნაწილი, რომელსაც კონტრიბუცია გაუჩნდა იქიდანაც. რაღაცა წვლილი შემოიტანეს, მაგრამ უმნიშვნელოა ეს წვლილი. ანუ ძირითადი მასა ჩვენი, მაგალითად, ხო? არ მოდის ამ ეფექტიდან. მოდის ბმული მდგომარეობა, ბმული კვარკების ბმის მასისთან. მთელი მასა ჩვენი მატერიის, აი დედამიწის და ასე შემდეგ, ძირითადად მოდის აქიდან. ანუ იმ პროტონების რაგანისგან შედგება, ხო? ძირითადად კვანტურია, აი ამ კვანტური ეფექტიდან. მაგრამ მაგალითად ელექტრონი იქნებოდა უმასო. ანუ მაგალითად ხიქსის ეფექტის გარეშე ელექტრონი უმასო იქნებოდა. ეხლა უმასო ელექტრონი სამყაროს სულ სხვანაირს გახდიდა, თქვენ თვითონაც მოგეხსენებათ, ხო? ძალიან კარგად. და ასე შემდეგ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ხიქსის ეფექტი უდიდესი მნიშვნელობა აქვს სამყაროს გადაწყობისთვის, მაგრამ მასის გაჩენისთვის არ არის ერთადერთი წყარო, მასის ერთადერთი წყარო. ამავე დროს რა მოხდა? ურთიერთქმედების გადამტანმა ნაწილაკებმა, რომლებიც სამს გადაქონდა სუსტი ურთიერთქმედება, ხო? სუსტი ურთიერთქმედება გახდა სუსტი, მაგით გამო გახდა სუსტი. რატო? იმიტომ რომ ხიქსის ნაწილაკებთან, ხიქსის კონდენსატთან ურთიერთქმედების გამო
სუსტი ურთიერთქმედების ნაწილაკები, რადიოაქტიული დაშლებზე პასუხისგებელი ნაწილაკები დამძიმდა. და ისე ეფექტურად ვეღარ აკეთებენ რადიოაქტიულ დაშლებს. ამიტომ არის, რომ რადიოაქტიული დაშლები ძალიან სუსტია. მაგიტო არის ჩვენ ვარსებობთ. ეს ზუსტად ამის შედეგია. მასები აი ამ ეგრეთ წოდებული W და Z ნაწილაკების, ZW პლუს მინუსი და Z-ი, Z ბოზონები W პლუს მინუსი არიან მათი მასები დაახლოებით ასი გევის ფარგლებშია. ანუ ძალიან ძიმეები არიან. ვინაიდან ძალიან ძიმეები არიან, ბუნებას უჭირს მათი აღგზნება და იმიტომ არის რადიოაქტიული დაშლები ძალიან სუსტი. გასაგებია, ხო? გასაგები, არის პასუხი, რა თქვენ მქონდათ რაღაც კითხვა? დიახ. არა, აი ხო, ძალიან კაი კითხვა, მაგალითად, კითხვა არის შემდეგი, რომ კონცენტრაცია ჩვენ სამყაროში ხიქსის კონდენსატის კონცენტრაცია, ხო? აი წყალ მე წყალს შევადარე, ხო? აი სიმკვრივე ხიქსის კონდენსატის სხვა სხვა ადგილებში სხვა სხვა თუ ერთგვაროვანია. Ну, გასაოცრად ერთგვაროვანია. Да ეს არც არის გასაკვირი. Рато არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ თქვენ რო არაერთგვაროვნება შექმნათ, ხო? Унда ხიქსის ნაწილაკები გააჩინოთ. Ано კონდენსატი რა არის? კონდენსატი ეს არის ძალიან ბევრი ხიქსის ნაწილაკი ერთად ჩაწყობილი, ხო? ეს არის ეგრეთ წოდებული, არ ვიცი თქვენ არ ვიცი ვის გაუგია, ეგრეთ წოდებული ბოზეინშტეინის კონდენსატი, ხო? ეს არის, როდესაც საერთოდ პაულის პრინციპი გაგიგიათ? კი, პაულის პრინციპი გაგიგიათ. რაში მდგომარეობს? რაში მდგომარეობს ვინმე? ძალიან კარგი. ერთ მდგომარეობაში ვერ იქნება ორი ნაწილაკი თუ ფერმიონები. ძალიან კარგი. ფერმიონები ვინ არიან? ვისაც აქვს სპინი მეორედი, ხო? ანუ მთელ ნახევარი სპინი ვისაც აქვს ისინი ორი ვერ იქნება ერთნაირ მდგომარეობაში. ანუ არის პაულის აგზალვის პრინციპი. ეხლა რას ნიშნავს? თუ მეორედს ხრი, თუ ნაწილაკს აქვს სპინი მთელი, მაგალითად 0, 1, 2 ასე შემდეგ. მაშინ მათ არ აქვს ეს აგზალვა. ეს ნაირად შეგიძლიათ დახადოთ. წარმოვიდგინეთ, რომ რაღაც სისტემა გაქვს და ამ სისტემას აქვს რაღაც ენერგეტიკული დონეები, ხო? თქვათ ენერგეტიკული ან იმპულსი, მაგრამ ახასიათებელი დონეები, ხო? ეხლა ფერმიონების შემთხვევაში მე ორ ნაწილაკს ვერ დავსვავ ერთი და იგივე მდგომარეობაში. Ну, წარმოვიდგინეთ, რომ ეს ხაზი მთლიანად აღწევს მდგომარეობას. ხო? სიამდვილეში ფერმიონის შემთხვევაში შეიძლება სპინის ზევით თქვევით და ასე შემდეგ, მაგრამ წარმოვიდგინეთ, რომ ეს მდგომარეობას აღწევს, ხო? ორს ვერ დავსვავ ერთად. ისინი აუცილებლად რაღაცნაირად სხვა სხვა დონეებზე შემიძლია მარტო დავსვა. მაგრამ ბოზონების შემთხვევაში, აი ბოზე, მაგათ თქვიათ, ბოზე ეინშტაინის სტატისტიკას ვინც აკმაყოფილებენ, არის ფერმის სტატისტიკა და არის ბოზე ეინშტაინის სტატისტიკა. მათ სპინი თელევიზიაც აქვს, მაგას როლები დავხატავ. მათ შეუძლიათ ძალიან ბევრი დაждენ ერთგვამარეობაში, უსასრულო რაოდენობა. იმიტომ რომ აგზალვის პრინციპი არ აქვს. ეხლა აგზალვა თუ არ არსებობს, რას ნიშნავს? სისტემა, მაგალითად, აიღეთ თქვენ რაღაცა სისტემა, წარმოიდგინეთ, რომ გაქვთ ნაწილაკები, მაგალითად გაზი. ხო? ეხლა ეს გაზი მე რო გავაციო. Ну, გაციებული გაზი სილობს, რომ ნუ ყველა საშუალო იმპულსი, ენერგია, საშუალო სილობს, რომ დაждდეს ქვედა დონეზე, ხო? Ну, ძალიან უხეშად. მაგრამ თუ პაულის აგზალვის პრინციპი მოქმედებს, ვერ დაждდება. ხო? შესაბამისად, კონდენსატს ვერ გაგიდე. არ არსებობს ეგეთი ცნება, როგორც ფერმიონული კონდენსატი. არ არსებობს. დაკონდენსირება მარტო შეუძლია მთელი სპინის კონე ნაწილაკებს. ანუ, ბევრი ნაწილაკი ერთ და იგივე მდგომარეობაში შეიძლება მარტო კონდეთ თუ ნაწილაკს გააჩნია მთელი სპინი. ამისი შედეგი არის უმნიშვნელოვანესი. მაგ გეტყვით ერთ წამში, მაგრამ ხიქსი არის ერთ-ერთი მაგალითი. ანუ, ესე იგი რას ნიშნავს? ხიქსის კონდენსატი რა არის? ხიქსის კონდენსატი ეს არის, რომ ძალიან ბევრი, ვინაიდან ხიქსის ორთქლი ადრეულ სამყაროში გაცივდა, ძალიან ბევრი ხიქსის ნაწილაკი დაკონდენსირდა ძირითად მდგომარეობაში. ხო? ეხლა როგორ უნდა შექმნათ თქვენ არაერთგვაროვნება? არა? როგორ შექმნათ? მაგ წარმოიდგინეთ, რომ დედამიწაზე სიტუაცია მოდესი დავხატოთ რა. ეხლა მაგალითად დედამიწაზე ვართ ლოკალურად აქ. მაქვს ხიქსის ნაწილაკები ამ კონდენსატში, ხო? ძალიან ძალიან ესე ჩაწყობილი ერთმანეთზე. ყველა ზის ქვედა დონეზე. ეგეთი ის არ მოხდება საერთოდ ფიქსის
ძალიან კაი კითხვა, გადავალთ მაგაზე, მაგრამ ჯერ ეს გავცე პირველ კითხვას პასუხი, არ გამიცია ჯერ, იმიტომ რომ მე ვიძახი რომ, ხა როგორ შეიძლება მე შევქნა არაერთგვაროვნებ კონდენსატში? ანუ მაგალითად, შეიძლება ისე გავაკეთო რომ დედამიწაზე უფრო მძიმე იყოს ქიქსის კონდენსატი და მთვარეზე უფრო მსუბუქი. კითხვა, ხო? როგორ შეიძლება გავაკეთო? ეს ნიშნავს შემდეგს, ხო, რომ კი ბატონო, ერთ შეგიძლია ტექნიკურად გააკეთო, ან რა უნდა ქნა. ესე იგი, დედამიწაზე მაგალითად უნდა კონდეს შედარებით მეტი ქიქსის ნაწილაკი კონდენსატში, მთვარეზე შედარებით ნაკლები, ხო? მაგალითად გააკეთო უფრო ნაკლები. თქვა 3 აქ 5, ну, სიტუაცია რა. Ано, ამისათვის ეს რო გააკეთო, უნდა გარკვეული ხიქსის ნაწილაკები, რომლებიც კონდენსატშია, ამოყარო კონდენსატიდან, ხო? Ару არაერთგვაროვნება შექმნა. ვინაიდან ხიქსის ნაწილაკები ძალიან ძიმეა, დღევანდელ სამყაროში ტემპერატურა და ენერგია მიახლოებულიც კი არ არის იმასთან, რომ ერთი ხიქსის ნაწილაკის რო შექმნას. გასაგებია, ხო? ამიტომ არის ამდენი შრომა გვჭირდება ამაჩქარებელზე ელექსიზე, რომ ერთ რამდენიმე ხიქსის ნაწილაკი დაუბადოთ, ხო? Ანუ, ნუ შეგიძლიათ ეს ჩათვალოთ, რომ ის ლოკალურად ელექსი ქნის ამ არაერთგვაროვნებას კონდენსატში, მაგრამ ნუ აი ეს არის მიზეზი. ვინაიდან ხიქსის ნაწილაკი ძალიან ძიმეა, ის ტემპერატურები, როდესაც არაერთგვაროვნებები არსებობდა მასში სამყაროში, ის სამყარო გაიარა დიდი ხნის წინ. 15 მილიარდი წლის წინ გავიარეთ ეგ ეტაპი. ეხლა ხიქსის კონდენსატი არის საოცრად ერთგვაროვანი მთელ სამყაროში. მეორე კითხვა იყო, რომ შავი ხვრელები თუ ახდენს გავლენას ხიქსის კონდენსატზე, ან პირიქით. შავი ხვრელებს გააჩნია. ეხლა როგორ არის? ასტრონომიული შავი ხვრელები, მაგალითად, რომლებიც ჩვენი გალაქტიკის ცენტრშია, შავი ხვრელი, ხო? მას არ შეუძლია არანაირი გავლენა მოახდინოს ხიქსის კონდენსატზე, იმიტომ რომ ის არის ძალიან დიდი და ფაფუკი შავი ხვრელია რა. Ну, არ ძალიან საშიშია, მაგრამ ეს ერთმანეთს არ გამორიცხავს. ხო? ამიტომ მას არ შეუძლია ის ვერქნის ლოკალურად ისეთ ტიპის ისეთ ძლიერ ეფექტს გრავიტაციულად, რომ მან რაიმე გავლენა მოახდინოს ხიქსის კონდენსატზე. ხიქსის კონდენსატი ძალიან ძიმეა. მაგრამ აი მიკროშავი ხვრელები, რომელიც ჰიპოთეტურად დაუშვათ შეიძლება დაიბადოს თქვა კოსმოსური სხივების დაჯახებაში ან ამაჩქარებელზე, მათ რა თქმა უნდა ისინი ლოკალურად ეფექტს გააკეთებენ. ძლიერ ეფექტი ექნება ხიქსის კონდენსატზეც ლოკალურად. მაგრამ ის იქნება ლოკალური ეფექტი. რა თქმა უნდა, კი, შეიძლება კი არა, აუცილებლად დაიბადება. ერთ-ერთი პროდუქტი, მაგალითად, მიკროშავი ხვრელის დაშლის ხიქსი იქნება, ხიქსის ნაწილაკი იქნება. დია. კი ბატონო. აიონების შემთხვევაში სამი კვარკის გარდა საკითხული მოხდა შეიძლება იყოს ყოველი კენტი რაოდენობის კვარკი, ეს რეინჯი და ჩამ კვარკი. არა, რა თქმა უნდა, ბარიონების მთელი კატალოგი არსებობს. ანუ არსებობს ეგზოტიკური მდგომარეობები და რაღაცა, მაგრამ სტაბილურები ისინი, რომლებიც სტაბილურებია, ანუ განვასხვაოთ ერთმანეთისგან. ის რასაც ჩვენ ბარიონებს ვეძახით, აი ეს პროტონები და ნეიტრონები და ეს ასე შემდეგ, ხო? ეს არის მდგომარეობები, რომლებიც სტაბილურია, ხანგრძლივად სტაბილურია იმისთვის, რომ საინტერესო იყვნენ ბუნებისთვის. ახლა ნეიტრონი იშლება, მაგრამ ბირთვში არ იშლება, ხო? ბირთვში ნეიტრონი სტაბილურია. შესაბამისად, ნუ პროტონი და ნეიტრონი არიან საინტერესო ბარიონები იმ თვალსაზრისით, რომ ისინი არიან სტაბილურები, ხო? Ну, ერთი ბირთვში ისე, მეორე საერთოდ არ იშლება. Ну, ან ძალიან დიდი ხნის სიცოცხლის ხანგრძლივობა აქვს. Ну, პროტონზე ჩვენ ვიცით, რომ მისი დაშლის პერიოდი, ნახევრად დაშლის პერიოდი, თუ საერთოდ არსებობს, უნდა იყოს უფრო გრძელი, ვიდრე 10^34 წელიწადი. Ану, ეს არის სამყაროს ასაკი არის 10^13 მილიარდი, ხო, დაახლოებით. ესე იგი, სამყაროს დღევანდელ ასაკზე რამდენი რიგი, ძალიან დიდი ბევრი რიგით, ხო? რაღაც 24 რიგით მეტი, ხო? ანუ პრაქტიკულად სტაბილურია. და მაგაზეა ლაპარაკი, თორე, რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ შექმნათ მდგომარეობები, რომლებსაც ბარიონული რიცხვი ექნება და იქნებიან სხვანაირი კონსტიტუცია ექნება. კი, არის მაგალითად ჰიპოთეზა, არა, ბუნებაში როგორ არის ამაჩქარებლებს და ეგეცებს შეიძლება მაგალითად ეს რეზონანს. ბატონო? აა, შემორჩენილი თუ არის? Ну, кай кითხვა, მე მაგალითად ვიცი რაღაცა, ვიცი ესეთი იდეები აქვს ხალხს, მაგალითად შრომებს წერენ, რომ დაუშვათ არსებობს 6 კვარკოვანი მდგომარეობა და ნუ მაგალითად შეიძლება ეს 6 კვარკოვანი მდგომარეობა იყოს რაღაც მეზონის ჯგუფის, არის თუ? Ну, ბარიონული ტიპის რა, ბარიონ რაღაც. Ара, თქვენ ლაპარაკობთ ბარიონული 6 კვარკოვანი მდგომარეობა, ა, რო ბარიონული მუხტი ქონდეს, თუ რაზე? აა, მაგაზე ლაპარაკობთ? არა, ხო, ეგეთი არ ვიცი ხა. მაგრამ ნუ ეგეთი შეიძლება, ანუ შეიძლება მოკლედ რას ვიძახი? არ არის გამორიცხული რომ ქონდეთ თქვენ ჰიპოთეტური მდგომარეობა, რომელიც ატარებს ბარიონულ რიცხვს რაღაცნაირად
და ну რომელსაც რაღაცა სტაბილური, რომელიც სტაბილური იყოს. მაგრამ კონდეს ბარიონული რიცხვი. მაგას თუ მაგას გულისხმობთ. Ну მარტო სტანდარტული მოდელის კვარკი, ანუ მარტო იმ კვარკების ხარჯი რო გააკეთოთ, რომელიც არსებობს, შეუძლებელია. Ну პრაქტიკულად შეუძლებელია. იმიტომ რომ ну ძალიან ძალიან მოკლე სიცოცხლის ხანგრძლივობა იქნება. ყველა მათგანს ძალიან მოკლე სიცოცხლის ხანგრძლივობა აქვს. როგორ არ შედის, აბა რა, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ეგე, მაგრამ ისინი თავისთავად არიან არასტაბილურები, ანუ მაგალითად სტანდარტულ მოდელში შედის, შემდეგ ისე, ну, ყველასთვის რო იყოს გასაგები. შედის UD, შემდეგ ეგრეთ წოდებული C და S კვარკები, Charming და Strange და მეორე top bottom რა, T და B. ესე იგი, ზედებს ერთნაირი მუხტი აქვს, ქვედებს ერთნაირი მუხტი აქვს. ერთმანეთის კოპიები არიან, მაგრამ ნუ განსხვავდება მასებით. ეხლა თუ კითხვა იმაში მდგომარეობს, რომ შეიძლება თუ არა რაღაცა ეგზოტიკური მდგომარეობა გაგესწრეს ამათი ამათგან, რომელიც იქნება ძალიან დიდი ხნის მაცხოვრებელი და ექნება ბარიონული მუხტი. მაგას კითხულობთ თქვენ, ხო? Ну, პრაქტიკულად შეუძლებელია. მაგრამ შეიძლება შემოიყვანოთ თქვენ დამატებით ჰიპოთეტური კვარკები, თავისთავად სტაბილური, რომელსაც ასევე ექნება რაღაც ბარიონული მუხტი და ну რაღაცა უფრო მძიმე ექნება, ну მაშინ შეიძლება, კი. მაგრამ ამათ მარტო ამათ ხარჯზე პრაქტიკულად შეუძლებელია. Ну, რაღაცა მომიკრავს მე ყური, რაღაცა ჰიპოთეზები არსებობს, როდესაც დაუშვათ რაღაც Ну, არ ვიცი, ერთი იყო ეს არის X კვარკოვანი მდგომარეობა, უბრალოდ არ მახსოვს ახლა რაზე ლაპარაკობდნენ იქ, ლაპარაკობდნენ როგორც ორი ბარიონი, იმიტომ X X-ი კვარკი თქვენ შეგიძლიათ განიხილოთ როგორც ორი ბარიონი, ხო? ორი ბარიონი თავისთავად ბარიონული რიცხვს ატარებს, იქაც X-ი კვარკია, მაგრამ ну, ეს ანუ ფაქტიურად იმას აწყობს, რომ ორ ბარიონად დაიშალოს, ვიდრე ერთად იყვნენ. გასაგებია, ხო? თორე ბარიონული მუხტის გამო ისინი ანიგილაცია არ მოუვათ. ანუ იმას ის ხო, მაგრამ კიდე რაღაცა იყო ერთი წელი, თუ სწორად მახსენდება, თითქოს რაღაცა ლაპარაკი იყო რაღაცა ხიქსის ხარჯზე, რაღაცა მული მდგომარეობის შექმნაზე, რაღაცა ტეკვარკის მოღვაწეობით. მაგრამ ეს ყველაფერი რაღაც ისეთი ჰიპოთეზებია რა, ანუ ფაქტიურად რაღაცა დაშვებები უნდა და ასე შემდეგ. ანუ მე თუ მკითხავ დაამწურავი პასუხია რომ არა. ხო, მეორე რა იყო? სტატულ მოდელში რატომ მოხდა ხიქსის ბოზონი შეტანა? თუ ამდენი ანუ ამდენი სახეობა გამოიწვია და შეცვალა ყველაფერი. შეტანა თეორიულად? იმიტომ რომ მასების ახსნა უნდათ. Ну, ეგ სხვა შორის, ოკეი, კარგი, ესე იგი, მან ეხლა მე მაგიტო ვთქვი რომ მე დღეს გავაშუქე ეს ყველაფერი მარტო ერთი კუთხით. მაგრამ არსებობს სრულიად დამოუკიდებელი კუთხეები, საიდანაც შეგვიძლიათ მიხვიდეთ ხიქსის ნაწილაკის არსებობამდე. ეხლა ერთ-ერთი კუთხე არის შემდეგი. წარმოიდგინეთ, რომ საერთოდ არ გაინტერესებთ ეს სიმეტრიები და არაფერი. ხო? ხართ უბრალოდ ემპირიული ადამიანი. ემპირიულად თქვენ ჩაატარეთ ექსპერიმენტი და აღმოაჩინეთ, რომ არის რადიოაქტიური დაშლებზე აგებს პასუხს ნაწილაკი, ესა ნაწილაკები, რომლებიც არიან W და Z-ები. და ესენი არის მასიური. ეს ორი ნაწილაკია, მათ აქვს მასა. ხო? ეხლა რა პრობლემაა პრინციპში? რა, აბდგები და საერთოდ არ მინდა ხიქსის ნაწილაკი, ხო? იტყვით რომ რა, ნუ აქვს მასა, დაუწერთ ხელით მასას. მაგალითად, ლაგრანჟიანი, ყოველთვის შეგიძლიათ დაწეროთ ლაგრანჟიანი, სადაც ამ ნაწილაკებს ექნებათ მასა, ხო? ეხლა საერთოდ ლიტერატურაში არის ხოლმე ესეთი წაწყებით ესეთ კიცებულებას, რომ ამათ მასას ვერ დაუწერ, იმიტომ რომ ეს არ ღობს კალიბრულ სიმეტრიას. ხო? ეგ არის ტყუილი. უბრალოდ ტყუილი. ანუ ამათი მასა, თქვენ ამათ შეგიძლიათ მასა დაუწეროთ ისე, რომ არანაირი კალიბრული სიმეტრია არ დაარღვევთ და ზუსტად იგივე კალიბრული სიმეტრია ქონდეს ამ თეორიას, რაც აქვს სტანდარტულ მოდელს. ანუ კალიბრული სიმეტრიის დარღვევა აქ არაფერს შუაში არ არის. მაგრამ აღმოჩნდა შემდეგი რაღაცა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ მე ამათ დაუწერ მასას ხელით, ისე რომ ხიქსის ნაწილაკს არ შემოვიყვან, მაშინ ხდება შემდეგი რაღაცა. რა ხდება? წარმოიდგინეთ, რომ გინდათ, რომ გააბნიოთ ერთმანეთზე W ნაწილაკები, ხო? მაგალითად, WW გავაბნიო ერთმანეთზე, რა, მაგალითად, რაღაც ესეთი პროცესი გავაკეთო. ან მაგალითად ესეთი. ესე იგი, 2W 2W-ში გავაბნიო. ეხლა W ნაწილაკები არიან როგორც ფოტონები, ანუ როგორც დაახლოებით არის როგორც ელექტრომაგნიტური ტალღა. მაგრამ ვისახსოვს ელექტრომაგნიტურ ტალღას რამდენი პოლარიზაცია აქვს? რამდენი თავისუფლების ხარისხი აქვს? ორი, ხო? ხო. ელექტრომაგნიტურ ტალღას აქვს ორი თავისუფლების ხარისხი. ანუ განივად პოლარიზებულია, ხო?
ფოტონს რომ მასა ქონოდა, რამდენი თავისუფლების ხარისხი ექნებოდა? ელექტრომაგნიტურ ტალღას. 3. და არა 4, 3. ანუ ფოტონს რო ქონოდა მასა, ელექტრომაგნიტურ ტალღას გაუჩნდებოდა გრძივი პოლარიზაციაც. ესე იგი, უმასო ფოტონის შემთხვევაში, უმასო ელექტრომაგნიტურ ტალღას აქვს მარტო განივი და მასიურს ასევე გრძივი გაუჩნდებოდა. W ნაწილაკები არიან როგორც ფოტონები, მაგრამ ორი განსხვავებაა. მათ გააჩნიათ მასა და ისინი თვითქმედებენ. ანუ W ნაწილაკს შეუძლია W ნაწილაკზე გაბნევა. ხო? ფოტონსაც შეუძლია ფოტონზე გაბნევა, იმიტომ რომ ვირტუალურად ელექტრონებს გააჩენს, მაგრამ ეს სუსტი ეფექტია. WW გაბნევა შესაძლებელია. ახლა წარმოიდგინეთ, თქვენ ატარებთ ეს ექსპერიმენტს. დაწერეთ თეორია, სადაც ხიქსის ნაწილაკი არა გაქვთ და ყველაფერი დანარჩენი გაქვთ, ხო? ემპირიული თეორია გადასწარებს ყველაფერს აღწერს. მაგრამ რა ხდება ამ თეორიაში? W ნაწილაკების გაბნევა ერთმანეთზე ამ თეორიაში გააჩნია შემდეგი თვისება, რომ როდესაც 2W ერთმანეთზე იბნევა, გაბნევა რას ნიშნავს? მაგალითად, დავაჯახე 2W, რაღაც ალბათობით საერთოდ ვერ დაინახეს ერთმანეთი, რაღაც ალბათობით გადაიხდნენ, რაღაც ალბათობით გაიბნენ, ასე შემდეგ, ხო? განივი პოლარიზაცია W ნაწილაკების. მან შეიძინა შემდეგი თვისება, რომ რაც უფრო მაღალია ენერგია ურთიერთქმედების, მით უფრო ძლიერია გაბნევის ალბათობა. მით უფრო დიდია გაბნევის ალბათობა. ხო? ეს თვისება აღმოაჩნდა. და დაახლოებით რამდენიმე ასეულ გევზე, დაახლოებით რამდენიმე ასეულ გევზე, ამ 10 ტევამ, ის ერთ ტევამდე დაახლოებით სადღაც, ხდება შემდეგი რაღაცა, რომ ეს ალბათობა ერთიანს აჭარბებს. ეხლა ალბათობამ შეიძლება ერთიანს გადააჭარბოს? არა. ხო? ესე იგი სისულელე მივიღეთ. ანუ მაგრამ ეს ძალიან მაგარი რაღაცაა, იმიტომ რომ ეს არის რა, ეს გეოვნებად, რომ შეუძლებელია, რომ ბუნებაში ხიქსის ნაწილაკი არ არსებობდეს. რატო? იმიტომ რომ სხვანაირად თეორია, რომელიც ყველაფერს დანარჩენს აღწერს, აუცილებლად გეუბნებათ, რომ იმ ენერგიებზე მიიღებთ აბსურდს. ამ აბსურდის გამოსწორება ხდება ხიქსის ნაწილაკის ხარჯზე. ანუ ხიქსის ნაწილაკი იმის გამო, რომ რა ხდება? ხიქსის ნაწილაკი იმის გამო, რომ არსებობს, ამ გაბნევაში შეაქვს დამატებითი წვლილი, რომელიც არეგულირებს ალბათობას. აქ უკვე ხიქსი მაქვს, ეხლა არ ვიცი როგორ დავხატე, მაგრამ W-ს აქვს, ბატონო? ნუ ეს საერთოდ თვისებაა, ნებისმიერი ვექტორული ნაწილაკი. ხო, ნებისმიერი მასიური ვექტორული ნაწილაკს აუცილებლად გააჩნია. არა, აქ ლაპარაკია მარტო ვექტორულ ნაწილაკებზე. ნებისმიერ ვექტორულ ნაწილაკს გააჩნია გრძივი პოლარიზაცია. სკალარულზე ეგეთი არ ვრცელდება, იმიტომ რომ სკალარული ნაწილაკი შეიძლება იყოს უმასო და მასიური და მაინც ერთი თავისუფლების ხარისხი აქვს. მაგრამ ვექტორული ნაწილაკს აუცილებლად ეძლევა დამატებითი თავისუფლების ხარისხი მასასთან ერთად. ანუ მასიური და უმასო ნაწილაკები ერთმანეთისგან განსხვავდებიან არა მარტო მასით, არამედ თავისუფლების ხარისხების რიცხვით. ანუ მასას როგორც ანტურაჟი მოყვება დამატებითი პოლარიზაცია. და ეს პოლარიზაცია არის ძლიერად ურთიერთქმედებადი. ანუ და შესაბამისად ის არღვევს, იმიტომ რომ ძალიან ძლიერად ურთიერთქმედებს ენერგიის გაზრდასთან ერთად. ის არღვევს ამ ფენომენს, როდესაც ალბათობა აჭარბებს ერთიანს, ჩვენ უძახით უნიტარობის დარღვევას. ანუ ხდება უნიტარობის დარღვევა აი ამ სკალაზე. უნიტარობის დარღვევა გეუბნებათ, რომ რაღაც ახალი ფიზიკა უნდა არსებობდეს. ან ხიქსის ნაწილაკი, ან კიდე რაღაცა უფრო საინტერესო. ეს არის ზუსტად, აი ლაპარაკები ხანდახან იყო, რომ აუ ხიქსი შეიძლება ხიქსი არ აღმოჩნდეს, რა გოშველება ელექსიმ რო ვერაფერი ვერ ნახოს, შეუძლებელი იყო. იმიტომ რომ მაშინ ეს არის ზუსტად სიძლიერე მეცნიერული აზრის და საერთოდ ამ თეორიული წინასწარმეტყველების სიძლიერე, რომ ეს გეოვნება, რომ გამორიცხულია, იმიტომ რომ სხვანაირად აბსურდი გაქვს და ის აბსურდი რაღაცამ უნდა მოსპოს. აი ზუსტად ეგ არის უნიტარობის აღდგენა. ამით ეთერის ქარი როგორ დაფიქსირებული იყო აბსურდი გამოდიოდა იმ თეორიაში. შესაბამისად, ის თეორია მთლიანად იქნა უარყოფილი. არა, თქვენ არის სტანდარტული მოდელი, ხო, თეორია. ეხლა ეს თეორია გეუბნებათ, რომ ან უნდა შემოიყვანო ხიქსი ამ თეორიაში, ან მიიღებ აბსურდს. ეხლა შეიძლება თეორია არ ვარგა მთლიანად, მაგრამ ნუ ეს თეორია იმდენად კარგად იყო შემოწმებული ყველა ასპექტი, რომ ნუ როგორ არ ვარგა, ნუ ყველაფერი
ვიცით რაც არის. ეს უკვე თეორია აღარ არის, ეს არის. ხო. არა, ეთერის კარი სხვა სიტუაცია იყო, იმიტომ რომ ეთერის კარისთვის რა, ეთერის კარისთვის ისოდენ რომ იყო ელექტრომაგნიტური ტალღა, ხო? მაგრამ რა თეორია იყო? ეთერი არ იყო, ნუ იქ ეთერის კარის შემთხვევაში თქვენ ისით რომ არის ელექტრომაგნიტური ტალღა, ხო? მაგრამ თქვენ ეთერი შემოგყავთ, იმიტომ რომ რელატივიზმის პრინციპების არ ესმოდა ხალხს, ხო? ამიტომ შემოგყავდათ ეთერის კარი. მაგრამ იმ შემთხვევაში უბრალოდ იმ თლიანი კონცეფციის უარყოფა მოხდა. ხო, ზუსტად ესაა, იმიტომ რომ ეს თეორია აღარ არის, სტანდარტული მოდელი თეორია აღარ არის, იმიტომ რომ ეს არის ფაქტიურად ფაქტების, უკვე ფაქტები გახდა. ანუ ეს არის იმდენად კარგად შესწავლილი, რომ ეს აღარ არის თეორია, ეს არის ფაქტი, ხო? ეხლა ამ ფაქტს აუცილებლად ჭირდება ახალი ფიზიკა, რომ მოაგვაროს უნიტარობის პრობლემა. სხვანაირად შეუძლებელია. ეს ამ სტანდარტული მოდელის შემთხვევაში შეუძლებელი იყო, რომ შენ გეთქვა, რომ მოდი მე მთლიანად შევცვლი, რა შევცვლი? ეხლა როგორ შეუნდა შევცვლა, როცა ყველაფერი გაზომილია. ხო? ანუ იცი რომ არსებობს კვარკები, არსებობს ლეპტონები, ურთიერთქმედებენ ესე, ურთიერთქმედებენ ისე, მასე შემდეგ რა. გამიგეთ? ო, გადაჯაჭვულობა, ხო. ო, ვიღაცა მასწავლა, თქვენ მეც არ ვიცოდი როგორ. არა, ეს სხვა რაღაცას გადავედით. ეხლა გადავედით ენტანგლმენტს, სტანდარტულ მოდელს დავშორდით, ხო, ენტანგლმენტს. ძალიან საინტერესო კითხვაა, ხო? გადაჯაჭვულობა. კითხვა დაასრულებთ კითხვას თუ მე გავამეორო? არა, არანაირი ძინავდობა არ არსებობს. არანაირი, აბსოლუტურად არანაირი ძინავდობა არ არსებობს. აქ ლაპარაკია სხვებსაც რა უხსნა. ლაპარაკია ესეთ ფენომენზე, რომელიც არის წმინდა კვანტუმ მექანიკური ფენომენი. რომელსაც ქვია, რომელსაც ეწოდება ენტანგლმენტი, ანუ გადაჯაჭვულობა. ეხლა ეს რას ნიშნავს? საერთოდ კვანტური მექანიკა. Ну квантур механизм, ха, вера ухсни ам ერთ ერთიანდაბაში, მაგრამ квантური მექანიკა გეუბნებით შემდეგ რაღაცას, რომ ну აი მარტივი ანალოგია რომ მოვიყვანო რა. წარმოიდგინეთ ესეთი რაღაცა, რომ აი იმის მაგალითზე ვიტყვი, არის ესეთი ძალიან ცნობილი ორი ღრიჩო, double slit რა ქვია მას, ღრიჩო, ხო? ორ ღრიჩოვანი ექსპერიმენტი თუ რაღაცა ეგეთ. ორ ჭრილიოვანი ექსპერიმენტი, ხო? უფრო წყარო გაქვთ, ხო? და ეს წყარო ასხივებს რაღაც ნაწილაკებს, ну, მაგა ფოტონებს ან ელექტრონებს არ აღნიშნავა. ეს ნაწილაკები გადიან და აქ ხდება რაღაც ინტერფერენციული სურათის შექმნა. ეხლა რა ხდება? კლასიკურ ფიზიკაში და ჩვენ ყოველდღიურობაში, ხო? Ну, თქვენ ყოველთვის იტყვით, რომ კი ბატონო, აქედან გამოსხივდა ფოტონი, მაგალითად, აქ დაფიქსირდა. Ну, ეხლა ამ ფოტონმა გამოიარა, ახან ეს ნაწილაკია ეს ფოტონი, ამ ფოტონმა გამოიარა ან აქედან, ან ადან, ან ბედან. ან აჭრილი, ან ბეჭრილი, ხო? როგორც ადამიანი ხა, მაგალითად, მე რო აქედან ნიუ-იორკში ჩავფრინდე, ნუ გავიარე შეიძლება მაგალითად ლონდონის გავლით, ან გავიარე მიუნხენის გავლით, მაგრამ ნუ რაღაცა ტრაექტორია მქონდა. ანუ კლასიკური ფიზიკა გეუბნებოდა, რომ ნაწილაკს აქვს რაღაც გარკვეული ტრაექტორია, ხო? ესე გავიდა აქედან ან იქიდან. კვანტური მექანიკა გეუბნებოდა, რა არა, ნაწილაკს არა აქვს არაფერი გარკვეული ტრაექტორია. ნაწილაკი შეიძლება გავიდეს როგორც სუპერპოზიცია. ანუ ყოველთვის შეიძლება იყოს ორი ტრაექტორიის სუპერპოზიცია. ესა ეს სუპერპოზიცია არის ფუნდამენტური ახალი კონცეფცია, რომელიც კვანტურ მექანიკას შემოაქ. არანაირი ანალოგი ამისი არ არსებობს კლასიკურ ფიზიკაში. ამიტომ არის კომპლექსური რიცხვები ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ კვანტური მექანიკა გეუბნებათ, რომ შეიძლება სისტემა იყოს მდგომარეობაში, რომელიც არის ორი საბაზისო მდგომარეობის სუპერპოზიცია. Ну, აი მაგალითად, სპინი, თქვა ელექტრონი, სპინი ზემოთ, სპინი ქვემოთ, ხო? შეიძლება იყოს რაღაცა კოეფიციენტით. ტრივი კომბინაცია, ხო, სუპერპოზიცია. ქვემოთ, ხო? ეს C-ები. C ზემოთ და C ქვემოთ. ეს კომპლექსური რიცხვებია. ესე იგი, ეს არის სუპერპოზიცია. ეხლა არაურიოთ ეს სუპერპოზიცია თქვენ ალბათობაში, იმიტომ რომ ალბათობა ამას მოყვება როგორც ანტურაჟი, მაგრამ ალბათობა კლასიკურ ფიზიკაშიც გაქვთ. კლასიკურ ფიზიკაში შეიძლება მეთქვა, რომ ამას ავაგდებ და ალბათობით დაეცემა, მაგალითად მონეტას ავაგდებ და ან აროლი იქნება და ან რეშკა, ხო? ქართულად არ ვიცი რა ქვია მაგებს. როგორ? რევერსი და ავერსი? გასაგებია. აი რაღაც მაინც აროლი და რეშკა ჯობია, მე მგონი მაგას. მოგლეთ, ეხლა ეს ალბათობა კლასიკურ ფიზიკაშიც გაქვთ. ამიტომ ნუ აურეთ მაგაში. სუპერპოზიცია კიდე დამატებით სხვა რაღაცაა. იმიტომ რომ სუპერპოზიცია გეუბნებათ, რომ ეს არის კომპლექსური სუპერპოზიცია ორი მდგომარეობის. ეს მარტო ის არ არის, რომ ეს შეიძლება იყოს მაღლა და ეს შეიძლება იყოს დაბლა.
რა თქმა უნდა, ეს ამათი კვადრატები გაძლევენ ალბათობას. ანუ ამის კვადრატი გაძლევს იმის ალბათობას, რომ სპინი მაღლა აქვს და იმის კვადრატი ქვედას კვადრატი გაძლევს იმის ალბათობას, რომ სპინი დაბლა აქვს, მაგრამ ეს არ არის სრული არა სუპერპოზიციაში რომ ესე შედიან, ეს ამნიშნავს. ხა რატო ამნიშნავანი? იმიტომ რომ ნუ აქ ამას მოყვა მთელი რიგი პარადოქსები, ასე ფსევდო პარადოქსები, არანაირი პარადოქსი აქ არ არსებობს. მაგრამ ნუ არის მაგალითად ესეთი გამოთქმე, მაგალითად შრედინგერის კატა. გაგიგიათ ალბათ, ხო? იმიტომ რომ ნუ შრედინგერის კატა შეიძლება იყოს მდგომარეობა, სადაც ეს არის ცოცხალი, ეს კუთარი, ხო? რაღაც სუპერპოზიციაში. და რომ ნუ ამას მოყვება მთელი დებატები, რომ აი როგორ შეიძლება კატა იყოს სუპერპოზიციაში ცოცხალის და მკვდრის და ასე შემდეგ. არაფერი პრობლემა არ არის არც მაგაში, შეიძლება იყოს სუპერპოზიციაში, უბრალოდ ნებისმიერი უმცირესი ურთიერთქმედებაც კი გარემოსთან დააკოლაფსირებს ან აქ ან იქ. მაგრამ ეხლა რა შეეხება გადაჯაჭვულობას? გადაჭვულობა რა არის? თქვენ შეგიძლიათ მოამზადოთ სისტემა ისე მდგომარეობაში, როდესაც მაგალითად დავადეთ ორი ელექტრონი, ხო? ეხლა მოამზადეთ მდგომარეობაში, როდესაც სისტემა არის გარკვეულ მდგომარეობაში, როდესაც არის თქვა სუპერპოზიცია, სპინი მაღლა, სპინი მაღლა, პლუს სპინი დაბლა, სპინი დაბლა. ან სხვა რაღაცა, ხო? ეხლა რა ხდება? თუ ამ სუპერპოზიციაში მოამზადე მე, ხო? და გამოგიგზავნეთ ერთი ელექტრონი თქვენ, მეორე გაგზავნეთ სადღაც ვენერაზე. თქვენ თუ აფიქსირებთ სპინს მაღლა, უკვე ვიცი ის რაც დააფიქსირებს, სპინს დაბლა, ხო? და ასე შემდეგ. ამაში არაფერი პარადოქსი არ არის. ეს ამ თვალსაზრისით ეს არაფერი, ეს იგივეა, რომ მაგალითად აი კაი მაგალითია ხომ მოყავთ მონეტა რო გაჭრათ შუაზე, ხო? წარმოიდგინეთ, გავჭერით მონეტა შუაზე, კონვერტში ჩავდე, ისე რომ არ შემიხედია, თქვენ წაიღეთ ერთი ნაჭერი, ხომ წაიღო მეორე. მასაგებია, რომ თქვენ როგორც კი დააფიქსირებთ ზევით, ის დააფიქსირებს ქვევით. არაფერი სიგნალის გადაცემა თქვენ შორის არ მომხდარა, ხო? აქ არ არის ეს გადაჭაჭულობის ეს ასპექტი არაფერი გასაკვირი არ არის. უბრალოდ გადაჭაჭულობაში საინტერესო ის არის, რომ თქვენ სისტემას ამზადებთ სუპერპოზიციაში. გესმით, ხო? ანუ როდესაც თქვენ მონეტა წაიღეთ გარკვეული იმით მაღლა დაბლა კი არა, არამედ სუპერპოზიციაში. გაიგეთ, გასაგებია, ხო? ეს არის ასპექტი, რომელიც არანაირი შორმანძილზე სიგნალის გადაცემას აქ ადგილი არ აქვს. ანუ არაფერ კონფლიქტში ეს არცერთ ფარდობიტობის პრინციპთან არ არის, იმიტომ რომ ამას ამ ეფექტს თქვენ ვერანაირად ვერ გამოიყენებთ იმისთვის, რომ მაგალითად მე გამომიგზავნოთ მესეჯი ვერანაირად. ხო? უბრალოდ ვინაიდან ჩვენ ვიცით ის რა მდგომარეობაშიც არის, ვიცით თქვენ თუ რა თუ ეს ამოიღეთ, ისიც ამოიღებ. იმ მდგომარეობა როგორ დაფიქსირდება. რა თქმა უნდა, ეს თავისთავად ძალიან საინტერესო ეფექტია, იმიტომ რომ თითქოს ისა, თითქოს კომუნიკაციაა. ანუ კორელაცია არის, მაგრამ ვერ გადასცემთ სიგნალს. ანუ ერთმანეთში ჩვენ არ უნდა აურიოთ კორელაციის არსებობა სიგნალის გადაცემასთან. კორელაცია მონეტის შემთხვევაში არსებობს, ხო? ნუ გასაგებია, რომ კორელირებულია, იმიტომ თქვენ თუ ზედა ნაწილი გაქვს, მაშინ მე ქვედა მაქვს, მე ხო არა მაქვს არჩევანი. მაგრამ აქ კიდევ სუპერპოზიციაზეა ლაპარაკი. ეს ექსპერიმენტულად არის სხვა შორის და მე მგონი ექსპერიმენტი ჩაატარეს აი ტენერიფაზე. ანუ კუნძულებს შორისაც კი გაზომილია ეს გადაჯაჭვულობა, ენტანგლმენტი. ანუ ეს არის ძალიან ექსპერიმენტულად დამტკიცებული ფენომენი. ძალიან საინტერესო. ხო. კიდე იყო გრა? დია. როდესაც ეს სამყარო გაფართოვდებოდა იმ პროდენტიკის კონდენსატი მეც სამასა ნაწილაკების მასა არ გააჩნდა სამყაროს საერთოდ, იმიტომ რომ ბარიონული მასა არსებობდა. არა, სამყაროს მასა როგორ არ გააჩნდა, იმიტომ რომ სამყარო სავსე იყო ცხელი გაზით. ანუ მაღალ ტემპერატურული გაზით იყო სავსე. ნაწილაკებს სულაც არ არის აუცილებელი მასა კონდეს იმისთვის, რომ ენერგია კონდეთ, ხო? თქვენ ხო, მაგრამ როდესაც თქვენ გაქვთ ნაწილაკები, რომლებიც არის მაღალ ენერგეტიკული და ქმნიან გაზს, ეს თავისთავად გაძლევთ ენერგიის სიმკვრივეს. ნუ ეს ენერგიის სიმკვრივე ქონდა. ეს შესაბამისად ენერგიის სიმკვრივე და მასა ეს ერთდაგივე რაღაცაა, ანუ არის კიდე რამე? დია. დია. ან ჩვენ სამყაროში ელექტრომაგნიტობა და ასე შემდეგ. ყველაზე სუსტი გრავიტაცია რატო არის მაინც და მაინც რა ჩვენ სამყაროს ფიზიკაზე მაგნიტისთან შედარებით რო? კი. ძალიან კაი კითხვაა. კითხვა არის მდგომარეობის იმაში, რომ რატომ არის გრავიტაცია ყველაზე სუსტი ელემენტარული ნაწილაკების დონეზე, ყველაზე სუსტი ურთიერთქმედება. სხვა ურთიერთქმედებთან შედარებით.
მოკლედ, მე ასე ვთქვათ, მე შემიძლია სიმპტომატური პასუხი გაგცეთ მაგ კითხვაზე. თვითონ კითხვაზე პასუხი არავინ არის ის, ძალიან მინდა რომ ვიცოდე რატო არის, ანუ ეგ კითხვა მდგომარეობს პასუხი მაგ კითხვაზე არის შემდეგი, იმიტომ რომ ნიუტონის კონსტანტა ურთიერთქმედების ფერმი დავწერე კიდევ. ნიუტონის კონსტანტა ურთიერთქმედების ну ძალიან სუსტია. ხო? მაგრამ ну რო გადავწეროთ ჩოლებრივ ამ ერთეულებში, რომელიც ძალიან გვიყვარს, მაგალითად, როდესაც პლანკის მუდმივი ერთიანია და სინათლის სიჩქარეც ერთიანია, გრავიტაციული ურთიერთქმედების საზომი, ხო? ეს არის მასის ან ენერგიის შეფარდება უნივერსალურ მასასთან, რომელსაც გვაქვს პლანკის მასა. და კვადრატში აყვანილი. ეხლა პლანკის მასა ეს არის დაახლოებით 10 ხარისხად მინუს 5 გრამი, ან თუ გინდა 10 ხარისხად 19 გევი. და ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, ერთ-ერთი კი არა, შეიძლება ყველაზე უმნიშვნელოვანი ენერგეტიკული სკალა სამყაროში. მაგალითად, პლანკის მასა ეს არის ყველაზე მსუბუქი შესაძლო შავი ხვრელის მასა აინშტაინის თეორიის შემთხვევაში. პლანკის მასა არის ასევე ყველაზე მცირე ზომის შავი ხვრელის მასა. ну, ეხლა პასუხი მაგ კითხვაზე შემდეგია, რომ გრავიტაცია არ აქვს უნივერსალური ძალა. გრავიტაცია მით უფრო ძლიერია, რაც უფრო ენერგეტიკულია ნაწილაკი, რომელიც ურთიერთქმედებს, ხო? ესე ამ კითხვაზე პასუხი ამ კონტექსში შემდეგია, რაც თქვენ კითხვაზე პასუხი, რომ მაგალითად, ორ ელექტრონ შორის ურთიერთქმედების ძალა იქნება ელექტრონის მასა გაყოფილი პლანკის მასაზე კვადრატში, ხო? და ვინაიდან პლანკის მასა არის 10-19 გევი და ელექტრონის მასა არის 10-3 გევი, ეს შეფარდება ძალიან პატარაა. ანუ შეგიძლიათ ესე ვთქვათ, რომ გრავიტაცია იმიტომ არის სუსტი, რომ ელემენტარული ნაწილაკების მასები გაცილებით უფრო პატარაა ვიდრე პლანკის მასა. ეხლა თქვენ შეგიძლიათ დასვათ ესეთი კითხვა. შეიძლება და რომ ელემენტარული ნაწილაკების მასები ყოფილიყო პლანკის მასაზე მეტი. ხო? პასუხი მაგ კითხვაზე არის, რომ შეუძლებელია. ჰიპოთეტური ელემენტარული ნაწილაკის ვერ იარსებებს, რომელიც არის პლანკის მასაზე ძიმე. რატომ? იმიტომ რომ ესეთი ელემენტარული ნაწილაკი იქნება შავი ხვრელი. და იქნება თუ პლანკის მასაზე ძიმეა, მაშინ იქნება მაკროსკოპული შავი ხვრელი. და მაკროსკოპული შავი ხვრელი აღარ არის ელემენტარული ნაწილაკი. იმიტომ რომ მაგას სტრუქტურა გააჩნია, აი ზუსტად მაგითო. იმიტომ რომ მას სტრუქტურა შავი ხვრელი არ არის ელემენტარული ნაწილაკი, შავი ხვრელს სტრუქტურა გააჩნია. ან შედგენილი ობიექტია. ამიტომ ფაქტორად გრავიტაციაში, ну, ერთი მხრივ გრავიტაცია გვეუბნება რატო პრინციპში გვეუბნება, რატო ელემენტარული ნაწილაკები უნდა იყოს სუსტად გრავიტირებადი, მაგრამ ну, საბოლოო პასუხს მაინც არცემს, იმიტომ რომ თქვენ შეგელო გეთქოთ, რომ ну, რატო არ შეიძლება მაგალითად, ну, თქვათ 100 ჯერ უფრო მსუბუქი ყოფილიყო, და თქვათ, ну, და ასე შემდეგ. ანუ, რატო არის პლანკის სკალა ესეთი, როგორიც არის, ეხლა მაგაზე პასუხი არ აქვს. ну, ესე არის ბუნების კონსტანტა რაღაც გაგებით და ну, ხო. ვიმპზე? ხო. ვიმპები თუ მოახდენენ გავლენას სტანდარტულ მოდელში? ხო, ვიმპი რა არის? ჯერ ერთ ვიმპი არის სუსტად ურთიერთქმედებადი მასიური ნაწილაკი, ხო. ესე იგი რა ქვიათ ამათ? საიდან შემოვიდა ეს ტერმინი? შემოვიდა შავ მატერიასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ну, აღმოჩნდა, რომ თუ გაქვთ თქვენ სუსტად ურთიერთქმედებადი ნაწილაკი დაახლოებით ტევის მასის, ტერა ელექტრონვოლტის მასის დაახლოებით, მაშინ კოსმოლოგიური ისტორიის განმავლობაში, რო შეაფასოთ, აი ეს ნაწილაკი იყო თერმონაწონასწორობაში, შემდეგ დატოვა ეს თერმონაწონასწორობა და ასე შემდეგ, ანუ ამ ნაწილაკის კონცენტრაცია რო შევაფასოთ, აღმოჩნდება, რომ დაახლოებით ისეთია, რაც შავი მატერიის კონცენტრაცია. ამიტომ ხალხს ძალიან მოსწონს ეს ნაწილაკი, როგორც კანდიდატი შავი მატერიისთვის. რა თქმა უნდა, ეს თავისთავად სულაც არ ხსნის, რატომ უნდა იყოს ეს ნაწილაკი მაინც და მაინც ტევი და რატომ უნდა იყოს მაინც და მაინც სუსტად ურთიერთქმედებადი. მაგრამ ეს ძალიან საკითხია. ეხლა ესეთი ტიპის ნაწილაკები წინასწარ მეტყველება ხდება გარკვეულ გაფართოებებში სტანდარტულ მოდელში. სტანდარტულ მოდელში ესეთი კანდიდატი არ არსებობს.
ანუ სტანდარტულ მოდელში არ არსებობს სტაბილური ნაწილაკი ამ მასის და სუსტად ურთიერთქმედებადი. ამიტომ ჰიპოთეზებში, რომლებიც აფართოებს სტანდარტულ მოდელს, ესე ნაწილაკებს იხილავენ, მაგალითად სუპერსიმეტრიულ გაფართოებებში, სტანდარტულ მოდელებს. ერთ-ერთი რაღაც რაც ხალხი იყო ახტაცებული ამ სუპერსიმეტრიით, თუმცა სუპერსიმეტრიით სულ სხვა რამე გამო შეიძლება იყოს ძალიან ახტაცებული, იმიტომ რომ სუპერსიმეტრია არის მაგალითად როგორც შინაგანი სივრცე, მაგრამ ფერმიონული. ანუ სუპერსიმეტრია რა არის? უხეშ ძალიან უხეშად რო ვთქვა რა, წა ხო ლაპარაკობდი შინაგან სივრცეზე. ჩოლების შინაგან სივრცე რას ნიშნავს? სივრცე თუ არის, იქ რაღაცა შეიძლება გაზომოთ, ხო? გავიარო მე შეიძლება სივრცეში რაღაც ახაზავე მოვიტანო და მანძილი ამ სივრცეში გავზომო. რაღაც მანძილი ცნება შემოვიტანო. და შემდეგ შევადა რომ ეს მანძილი ეტალონს და ნუ ეს იქნება გაზომილი რაღაცა რიცხვებში, ხო? ცერ რიცხვებში ვეძახით ჩვენ მაგას. ანუ რიცხვები თავისთავად ამ შემთხვევაში აკმაყოფილებენ ბოზეს სტატისტიკას. ხო? თვითონ რიცხვები 1 2 3, ხო? არის არიან ბოზეს სტატისტიკის დამოკიდებულება. თავში არც კი მოუ არავის თაზრად რომ შეიძლება რიცხვი იყოს ფერმიონი, ხო არ მოგივათ არა? და აი სუპერსიმეტრია არის სივრცე რომელშიც სახაზავი არის ფერმიონული. ანუ კოორდინატი თვითონ ამ სივრცეში არის ფერმიონი. ესე იგი რიცხვი ჩვეულებრივი რიცხვი კი არ არის. არამედ ეგრეთ წოდებული გრასმანის რიცხვი, რომელიც თავისთავად არ კომუტირებს. თავისთავად კი არა, არავისთან არ კომუტირებს, ანუ თავისიანებთან არ კომუტირებს. ხო? ეხლა ეს ცოტა ძელი წარმოსადგენია, ნუ მაგრამ არის უღრმესი კონცეფცია და აი ესეთი სივრცეზეა ლაპარაკი. ნუ ეხლა ამ სივრცეს აქვს ესეთი ბაიპროდუქტი სტანდარტულ მოდელთან მიმართებაში, რომ აი ესეთი ტიპის ნაწილაკებს წინასწარმეტყველებენ ხოლმე, ნუ ტრადიციულად ნეიტრალინოს და ასე შემდეგ. ანუ თუ ესეთ ნაწილაკი იქნა აღმოჩენილი ამაჩქარებელზე ან ექსპერიმენტებში, რომლებიც უყურებს აი შავ მატერიის დაშლებს, ნუ იქნება მეცნიერების ტრიუმფი. მე ნახავთ, ეს მართლა სუპერსიმეტრიულია თუ სხვა რაღაცაა. ნუ შეიძლება სხვა რაღაცა იყოს, მეტყვი ხა. პრინციპში თავისთავად ის ფაქტი, რომ მისი მასა ტევია, ტერაელექტრონვოლტია და სუსტად ურთიერთქმედებადი, ეს თავისთავად არ ამტკიცებს, რომ ეს სუპერსიმეტრიული უნდა იყოს მაინც და მაინც. შეიძლება ეგეთი სხვანაირიც იყოს. მაგრამ ნუ ძალიან საინტერესო იქნებოდა. ну იქნებოდა ტრიუმფი და აუცილებლად წაიკითხოთ გაზეთებში. Ну, აქაურ გაზეთებში არ ვიცი წაიკითხოთ თუ არა, მაგრამ ну, ხო, საერთაშორისოში აუცილებლად წაიკითხოთ. თქვენ გქონდათ ხო რაღაც კიდე? А, თუ ერთობლივი იყო ეგ. А, მეტი არა. А, მეტი არა, ეგ ძალიან კარგი. გასაგები. აქეთ ხარის არის რამე? თუ წრფეს დაუბრუნდეთ იმ მე. ხო, ანუ შევთანხმდით ტრანსლაციორობა და იმაზე, ხო, სივრცეებში. ა ბატონო? არა, ობიექტზე თქვენ შეგიძლიათ მიაბათ. ასე კიდევ ვიზახი, თქვენ გააჩნიათ რა ამოცანა სვავთ ფიზიკურად, ხო? მაგალითად, ეს მაგი და თავისთავად ტრანსლაციონ ნიუმერატორს არ ღვევს, ხო? იმიტომ რომ თვითონ ტრანსლაციონ ნიუმერატორი არ არის, ხო? მაგრამ ცარიელ სივრცეში თუ ჩადგავთ ამ მაგიდა, სივრცე ტრანსლაციონად ინვარიანტულია. ანუ მაგიდა წანსლებული მაგიდა იმ სივრცეში ერთმანეთისგან მიუხედავად იმისა, რომ მაგიდა არ ღოს ტრანსლაციონ ინვარიანტობას, ბექგრაუნდის სივრცე ინვარიანტული, ნუ ასე შემდეგ. კარგი, თუ აღარ არის კითხვა, მაშ დავამთავროთ. ხო? კარგი. კიბატონო დაბლობრო. და ამ 3+1-დან 3 არის სუსტი ურთიერთქმედების გადამტანი და 1 არის ფოტონი. ხიგსის ნაწილაკი შეეხება აი ამ გადაწყობას, აი ამ ჯგუფის. ანუ რა არის? რასთან გვაქვს საქმე? საქმე იმასთან გვაქვს, რომ ეს ჯგუფი ოპერირებს იმ შინაგან სივრცეში, რაც მე ვახსენე, სრულიად ლეგიტიმურ შინაგან სივრცეში ოპერირებს. დია ეს გამრავლებაა, ხო? ბატონო? ხო, პირდაპირ გამრავლია, ძალიან კაი, ხო. ხო, ეს ხო ხედავთ როგორ არის? გზადაგზა ყველაფერს ვერ გამარტავ, რაღაცები ავიწყდება ხოლმე რომ გამარტო, მაგრამ ეს სიმბოლო არის პირდაპირ გამრავლი. ანუ ეს ნიშნავს, რომ ეს ნიშნავს, რომ ეს სივრცეები ერთმანეთთან არ ლაპარაკობენ პირდაპირ. მოკლედ, საქმე იმაში, რომ ეს სიმეტრია, აი და რა მოხდა? ეს შინაგანი სივრცე, რომელშიც აი სიმეტრია ოპერირებს, ამ შინაგანმა სივრცემ განიცადა ფაზური გადასვლა. ანუ განიცადა სიმეტრიის დარღვევა. ესე იგი, მოხდა ფენომენი, რომელსაც ჩვენ უწოდებთ სიმეტრიის სპონტანურ დარღვევას და
ამას. ეს სივრცე, შინაგანი სივრცე, რომელშიც ოპერირებდა ეს ორი უერთზე, შეივსო რაღაც სუბსტანციით, რომელიც აღარ იყო ინვარიანტული ამ ჯგუფის მიმართ. გასაგებია, ხო? ეს დაახლოებით ესე არის. წარმოიდგინეთ, ცარიელი სივრცე, რომელიც პუანკარეს მიმართ ინვარიანტულია. და ეხლა ამ ცარიელ სივრცეში უშებ წყალი რო ჩაასხათ. წყალი აღარ არის პუანკარე ინვარიანტული. იმიტომ რომ წყლის მიმართ თუ მოძრაობ, დააგვირდებით ტალღებს და ქარს და ასე შემდეგ, ხო? ესეთი ფენომენი მოხდა ზუსტად, მაგრამ აი ამ შინაგან სივრცეში. ანუ შინაგანი სივრცე აივსო ეგრეთ წოდებული ხიქსის კონდენსატით. ამ ხიქსის კონდენსატმა ეს სიმეტრიის ჯგუფი დაარღვია, იმიტომ რომ ხიქსის კონდენსატი აღარ არის ინვარიანტული ამ ჯგუფის მიმართ, არის ინვარიანტული მარტო პატარა ნაწილის მიმართ. ეს ინვარიანტობის ჯგუფი, რომელიც დარჩა, შეგვიძლია მაგას დავარქვათ U1'. ეს U1', ან U1 რატო ვარქმევ პრიმს, არ ვიცი, ელექტრომაგნიტური დავარქვათ პირდაპირ. ეს არის ელექტრომაგნიტური სიმეტრიის ჯგუფი. ხო, ანუ ესე იგი რა ხდება? ხიქსის ფენომენი, ეს არის ფენომენი, რომელიც იმ შინაგან სივრცეში სიმეტრიას არღვევს, იმიტომ რომ შინაგან სივრცეში ჩნდება სუბსტანცია, ეგრეთ წოდებული ხიქსის კონდენსატი. გასაგებია, ხო? ანუ ესე შეიძლება, ეხლა როდესაც ვიზახი, ეს მოხდა მეთქი და მოხდა, აღმოჩნდა რომ ეს მართლა მოხდა რეალურ დროში. გასაგებია, ხო? ეხლა ეს ლინკი პირველი იყო კირჟნიცი, ვინც გააავლო ეს ლინკი, რომ ეს სიმეტრიის სპონტანური დარღვევა აი ამ სტანდარტულ მოდელში ეს მართლა სინამდვილეში მოხდა რეალურ დროში კოსმოლოგიურად. კოსმოლოგიურად მოხდა ის, რომ დაახლოებით დაახლოებით როდესაც სამყაროს ჰორიზონტი იყო შეგვიძლიათ გადავთვალოთ, დაახლოებით სანტიმეტრებზეა ლაპარაკი, სანტიმეტრი, დაახლოებით სანტიმეტრი ზომის, 1 სანტიმეტრი ზომის, დღევანდელი ჰორიზონტი ხო არის 15 მილიარდი სინათლის წელი, ხო? აი დაახლოებით როდესაც ჰორიზონტი და სამყარო ფართოვდებოდა, ჰორიზონტი სულ უფრო და უფრო იზრდებოდა, ხო? სამყარო ფართოვდებოდა, თან შენელებულა, შესაბამისად ჰორიზონტი იზრდებოდა. აი როდესაც ჰორიზონტი იყო დაახლოებით 1 სანტიმეტრი, მაშინ მოხდა ეს გადასვლა. ეს ფაზური გადასვლა. ანუ მანამდე სიმეტრია იყო დაურღვეველი იმ შინაგან სივრცეში, იმიტომ რომ შინაგანი სივრცე არ იყო სავსე კონდენსატით. ესე შეგიძლია წარმოიდგინოთ. და ძალიან ახლოს არის ეს ანალოგია რეალობასთან. ანუ ესე წარმოიდგინეთ, რომ აი ბოთლში კონდეს წყალი, მაგრამ დავტოვო ადგილი რა, ისეთი ცოტა წყალი რო ჩავასხა, ხო? ხა ცოტა წყალი რო ჩავასხა ამ ბოთლში და მე ავაორთქლო. თუ ავაორთქლებ ბოთს, მეკნება ორთქლით სავსე. ანუ ბოთლი იქნება ერთგვაროვანი, ხო? იმიტომ რომ ორთქლით თანაბრად ნაწილი. ბატონო? პუანკარე ინვარიანტობას არ შეეხება ეს და ეს არის შინაგან სივრცეში ბრუნვების ჯგუფი. ანუ შეეხება ეს ორი უერთს. აქ ლაპარაკი არ არის პუანკარე ინვარიანტობაზე. მაგრამ ანალოგია ახან მინდა ბოთთან მოვიყვანო, უბრალოდ ვიზახი ერთგვაროვნებაზე, ხო? ანუ ვიზახი რომ ბოთში თუ ასხია წყალი და ეს წყალი ავაორთქლე, ორთქლი ერთგვაროვნად ავსებს სივრცეს, ხო? და ხიქსის კონდენსატი, ესე შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რომ უფრო მაღალ ტემპერატურებზე ხიქსის კონდენსატი იყო აორთქლებული. პირდაპირ მნიშვნელობით. ანუ ხიქსის კონდენსატი იყო აორთქლებული და შესაბამისად ის სიმეტრიის შინაგანი სივრცეში სიმეტრიის ჯგუფი იყო დაურღვეველი. 1 სანტიმეტრი დაახლოებით 1 სანტიმეტრ ზომაზე, როდესაც გაიზარდა ჰორიზონტი, ტემპერატურა დაეცა დაახლოებით ხიქსის ნაწილაკის მასამდე, ეს არის დაახლოებით 100 გევი. და ამ 100 გევზე მოხდა ფაზური გადასვლა. იმიტომ რომ გაციებული ხიქსის ორთქლი დაკონდენსირდა. და შექმნა ხიქსის კონდენსატი. ეს ხიქსის კონდენსატი ავსებს მთელ სამყაროს. ჩვენ მაგით სუნთქავთ, მაგაში მოძრაობთ, დავდივართ ამ შემდეგ. ხიქსის კონდენსატი პუანკარეს ჯგუფის მიმართ ინვარიანტულია, იმიტომ რომ ხიქს გააჩნია, ხიქს არ აქვს გარდაქმნის უნარი პუანკარეს ჯგუფის მიმართ, იმიტომ რომ მას გააჩნია ნულოვანი სპინი, ანუ ლორენც სკალარია ხიქსი, მაგრამ შინაგანი ერთსამით მაგრამ შინაგანი გარდაქმნების ჯგუფის მიმართ არ არის ინვარიანტული. შესაბამისად, შინაგანი გარდაქმნების შინაგან სივრცეში ეს ჯგუფი სიმეტრიები დაარღვია ხიქსის კონდენსატმა. ეს ფენომენი მოხდა დაახლოებით როდესაც სამყარო იყო, რაღაც რამდენიმე ასეული გიგა ელექტრონ ვოლტის ტემპერატურაზე. გასაგებია, კარგი, რა კითხვა? ანუ როცა ვთქვით, რომ აი ხიქსის კონდენსატი ისე პუანკარე ინვარიანტულია.
ასწავლე როგორც ეს ინვარიანტულობა, როგორც ეს მიმართულება ქონდა ხოლმე, აი ქმედების ინვარიანტულობასთან და მოძრაობის კონტროლები რო არიწლება, აი ხო, ეგრე შეგიძლია შეხედო. ხიქსის კონდენსატის ბუანკადეს მიმართ ინვარიანტულობას როგორ უნდა დავაკავშიროთ აი ქმედების ინვარიანტულობასთან მოძრაობის ა პირდაპირ, იმიტომ რომ ნუ ქმედება რა არის, კი ბატონო, დავაკავშიროთ მაგალითად, ნუ არ ვიცი ახლა ყოველას ალბათ ეს ანუ ქმედება რა არის? ეს არის D4X-ის ლაგრანჟიანის სიმიდან, ხო, სიმკვრივიდან. დავწეროთ X-ის ლაგრანჟიანი, X-ის ლაგრანჟიანი, X არის სკალარი, სკალარული ველია, ხო? ეს ლაგრანჟიანის სკალარული ველის რა არის? მას გააჩნია კინეტიკური წევრი, ხო? და გააჩნია პოტენციალი. დავანებოთ გრავიტაციას. ლაპარაკობთ პუანკარეის, მინკოვსკის სივრცეში გამომარდა ესეთი თეორია. მაგას მაკითხებით, ხო? ეს არის სკალარი, ხო? ეხლა ლაპარაკი არის საკ შემდეგზე. თუ ვაკუუმში ამ სკალარს, ძირთავ მდგომარეობაში, სკალარს აქვს არანულოვანი მნიშვნელობა, დაარღვევს თუ არა ეს პუანკარე ინვარიანტობას, ხო? ხო. თუ სკალარს ვაკუუმში აქვს ნებისმიერი მნიშვნელობა სკალარული ველის, პუანკარე ინვარიანტობას ვერ დაარღვევს, იმიტომ რომ სკალარი არის პუანკარე ინვარიანტული. თუ ეს სკალარი არის მუდმივი კონსტანტა, ანუ ერთგვაროვანია ველი, ხო? ანუ ეს არის რაღაცა კონსტანტა და არა ნული. ეს შესაბამისად არანაირი არ ერთგვაროვნება სივრცეში არ არის, ანუ ეს არის პუანკარე ინვარიანტი. ანუ ხიქსის კონდენსატი ეს არის რაღაც გარკვეული აზრით, ეს არის როგორც ეთერი, მაგრამ ის ეთერი კი არა, რომელიც ლორენც ინვარიანტობას არღვევს. არამედ ძალიან ჭკვიანური ეთერია, რომელიც ლორენც ინვარიანტობას არ არღვევს, იმიტომ რომ სკალარისგან შედგება. ანუ ყველა ათვლის სისტემიდან ეს ხიქსის კონდენსატი მოჩანს ერთნაირად. ანუ ქარი არა აქვს. ეს არის კონდენსატი, ეს არის ტბა თუ რა ვიცი, ზღვა თუ ეთერი თუ რაღაცა წარმოიდგინეთ, რომელსაც ქარი არა აქვს. თქვენ ხო გასაოთ რომ მაიკლსონ მორლის სტარო იყო ცნობილი, რომელმაც ეთერის იდეა უარყო. რა ზედაფუძნები თუ არყო? იმიტომ რომ ქარი არისო, ხო? დაფიქსირებული. თუ არის ეთერი, მაშინ ქარი უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ ნუ რაღაცა სიჩქარით მოძრაობთ, ხო? და იმისა მიხედვით რა კუთხით გავაკეთეთ, ინტერფერენციული სურათი უნდა იყოს და ასე შემდეგ, ხო? არ დაფიქსირდა. მაგრამ ხიქსის კონდენსატი არიწვევს ქარს. შესაბამისად ის მაიკლსონ მორლის ექსპერიმენტში ვერ დაფიქსირდებოდა. ამიტომ დაშიერდა ძალიან დიდი დრო პირდაპირ დამტკიცებას ამ ხიქსის ჰიპოთეზის. ეხლა ხიქსის ნაწილაკი რა არის თვითონ? ხიქსის ნაწილაკი არის სრული მაქსიმუმის მნიშვნელობა, ხიქსის ნაწილაკი, ეს არის ტალღები, რომელიც ამ კონდენსატში ვრცელდება. რატო? იმიტომ რომ ეს არის ბუნების კანონი და ფიზიკის ერთ-ერთი ფუნდამენტური კანონი, რომ არ არსებობს კონდენსატი ისეთი, რომელშიც თქვენ რაღაცა ტალღებს ვერ გამოიწვევთ. ეხლა ამ ტალღებს შეიძლება ქონდეს ძალიან ცუდი თვისება, იყოს არასტაბილური რაღაც ეგეთები. ხიქსის კონდენსატში ეგრე არ არის, ძალიან კაი თვისებები აქვს ამ ტალღებს. მაგრამ ტალღები აუცილებლად უნდა იყოს. ესე იგი, თუ ვიღაცა გეუბნება თქვენ, რომ ისეთ რა მე მაქვს თეორია, სადაც სამყარო 100 დაახლოებით 100 გევ ტემპერატურაზე გაცივდა და კონდენსატში გადავარდა ხიქსის ნაწილაკი და ასე შემდეგ. პირველი ასე თქვენ უნდა უთხრათ, უნდა უთხრათ. კი, მაგრამ მეგობარო, თქვენი თეორია წინასწარ მეტყველებს, რომ უნდა მქონდეს ნაწილაკები 100 გევ დაახლოებით 100 რამდენიმე ასეული გევის მასის. რატომ? იმიტომ რომ თუ მაქვს ოკეანე, ოკეანეში ტალღები უნდა იყოს. თუ იმ ოკეანეს მე ტალღები და ტალღები როგორ უნდა გამოიწვიო ოკეანეში? უნდა შევაჯანჯღარო, ხო? ოკეანე. მაგ ზუსტად მაგას აკეთებს ელექსის ამაჩქარებელი. ელექსის ამაჩქარებელი აჯახებს პროტონებს ერთმანეთს საკმაო ენერგიაზე, რომ ამ ხიქსის კონდენსატში ტალღები იქნას გამოწვეული. ეს ტალღები შემდეგ ფიქსირდება და ეს არის ზუსტად ის ხიქსის ნაწილაკები, რომლის აღმოჩენაც მოხდა. გასაგებია, ხო? ეხლა რატო არის ამ ასე მნიშვნელოვანი ეს აღმოჩენა? ეხლა ცხადია, რატომ? იმიტომ რომ ეს აღმოჩენა პირდაპირ ადასტურებს, რომ შინაგანი სივრცის კონცეფცია არის რეალური. იმდანაზე რეალური, რომ იქ ტალღებიც კი შეგვიძლია გამოვიწვიოთ და მე ეს ტალღებს ამ ტალღებს დავაკვირდეთ. ანუ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორც ფიზიკისთვის, ასევე საერთო ფილოსოფიისთვის, იმიტომ რომ ეს გეუბნება, რომ შინაგანი სივრცე მიუხედავად იმისა, რომ ის შინაგანია და იქ სხვანაირად ის არ არის რაღაც აბსტრაქტული მათემატიკური სივრცე, ეს ისევე რეალურია, როგორც იმ სივრცე, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ. და მეტი რეალური რაღა უნდა იყოს, თუ შეგიძლია რომ შეაჯანჯღარო და იქ ტალღები გამოიწვიო და მე ამ ტალღებს დააკვირდე ექსპერიმენტზე. აი ეს იყო დიდი ტრიუმფი აი ამ აღმოჩენის ამ კუთხით. ეხლა მე მარტო გავაშუქე დღეს ერთი კუთხე. მე არ მილაპარაკია კალიბრულ სიმეტრიებზე და ასე შემდეგ, ხო, იმიტომ რომ უბრალოდ რო არისო. მაგრამ ეს მინდოდა მე აი ამ კუთხით გამეშუქებინა, რომ ხიქსის აღმოჩენა ჩვენ გვეუბნება, აი ამ ძალიან მნიშვნელოვან მესეჯს გვაძლევს, რომ ეს არის, ნუ ეს გაცხობრების მონაპოვარია პირდაპირი აზრით, რომ ეს რომ ჩვენ ამ ექსპერიმენტით
პირდაპირ ვაკვირდებით შინაგანის სივრცის დინამიკას. გასაგებია, ხო? მაშინ დავამთავრებთ და კითხვები რაც იქნება, შეგვიძლია გავაფართოვოთ კითხვების ასპარეზი და ასე შემდეგ. არა, ნაწილაკი არ არის, კონდენსატი არ არის. კონდენსატი, კი. ხოდა რა სიმეტრიები იქნებოდა? სიმეტრიები იქნებოდა ეს რაც თქვი მე. ეს S2 უერთი იქნებოდა მთლიანად კარგი, ძალიან კარგი სიმეტრიის ჯგუფი. ხო. თქვა. ხო, გეტყვით, ყველაფერს ხო, გეტყვით მაგას ყველაფერს. ჯერ ამ მათემატიკურ დონეზე რას ნიშნავს ეს? რას არის? ესე იგი, ეს სიმეტრიის ჯგუფი რა არის? ეს არის S2 ჯგუფი, არის ბრუნვების ჯგუფი. ესე იგი, მას აქვს სამი პარამეტრი, შეგვიძლია წარმოვიდგინოთ როგორც ბრუნვა სამ რეალურ განზომილებაში ბრუნვა ან ორ კომპლექსურში. Ну, ესეთნაირად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, მაგრამ ესე იგი, ორი კომპლექსური რიცხვები ის სიტყვა? ხო. კომპლექსური რიცხვი ეს იგივეა, რაც ორი რეალური რიცხვი, ხო? ესე იგი, ანუ იმ სივრცეს აქვს თუ ორ განზომილებენ კომპლექსური სივრცეა, აქვს მახასიათებელი აქვს 4, ხო, თვითონ იმ სივრცეში. მაგრამ ბრუნვის ჯგუფს აქვს სამი მახასიათებელი, რომელიც აქ აბრუნებს. და U1 არის უბრალოდ ფაზური, უბრალოდ ტრიალი, ერთი კუთხით მოტრიალება. ესე იგი, სულ 4 პარამეტრია, ხო? ესე იგი 3+1. ანუ ესე იგი, არის ესე შეგვიძლია ვიზუალიზაცია გავაკეთოთ, რომ ეს არის 4 პარამეტრიანი, 4 განზომილებიან სივრცეში ბრუნვების რაღაცა მოტრიალებები და ბრუნვები, ხო? ეხლა ხიქსის კონდენსატი, ესე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ ამ კონდენსატს მიმართულება აქვს იმ სივრცეში. აი როგორც ჩოლებრივი სივრცეში მაგალითად მე რომ აი წარმოიდგინეთ ესე ანალოგია ექნებოდა ესეთი აი ჩოლებრივი სივრცეში ხომ აქ ბრუნვების ჯგუფი წარმოიდგინეთ ახლა რომ მთელი სივრცე შევავსო მე რაღაცა მაგნიტი ფერომაგნეტით რომელსაც რაღაც დამაგნიტება აქვს რაღაც მიმართულებით ხო რას იზავდა ვინაიდან გამორჩეული მიმართულება ბრუნვების ჯგუფი დაერღვა და ქვეჯგუფამდე ხო